დილომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, საქართველოში 9-ის ნახევარი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ტელეკომპანია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში დირექტ პროგრამა განთიადი იწყებს თქვენთვის მუშაობას. მომდევნო საათნახევრის მანძილზე სიამოვნებით ვიმუშავებთ თქვენთვის რუსუდან გეჯაძე და გიორგი მერებაშვილი. დილომშვიდობისა, დიდი მადლობა ყველას, ვინც განთიადს ჩვენთან ერთად ხვდებით. წინ ბევრი საინტერესო სტუმარი და სიუჟეტი გველოდება, თუმცა მანამ სანამ გადაცემის ანონსს წარვადგენთ, გიორგი დღევანდელ საეკლესიო კალენდარს გაგვაცნობს. სიამოვნებით, დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია იხსენიებს ათანასე დიდს, ალექსანდრიელ პატრიარქს, ჩვენ წმინდანის შემწევებასთან მფარველობას გისურვებთ. Შეეხება დღევანდელ გადაცემას, რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი და ის ისაუბრებს შვილებზე და აღზრდაზე უпростоრად და მათ მომავალზე. ფსიქოლოგი მარინა კაჭარავა იქნება ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი. კლუბური ცხოვრება, ნარკოტიკები, ახალგაზრდების პრობლემები, ეს იქნება დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა. საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაციისა და ამერიკის ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის ერთობლივი ორგანიზებით უკვე მესამედ ტარდება ჯუნიორ NBA და საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ლიგა, რომელშიც 11 და 12 წლის ასაკის მოზარდები მიიღებენ მონაწილეობას. უფრო ვრცლად ამ მატჩის შესახებ სტუდიაში ისაუბრებს გიორგი ზაბახიძე, რომელიც გახლავთ საკალათბურთო სუპერლიგისა და ასაკობრივი ლიგების აღმასრულებელი დირექტორი. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდებიან ლია გიგაური, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე და მარინა უშვერიძე, სამოქალაქო განათლება პროგრამის მომავლის თაობა დირექტორი. სამოქალაქო განათლების საგნის სწავლება სკოლებში ძლიერდება, სწორედ ამ თემას განავრცობენ დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრები. ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, ბუნებრივია შემოგთავაზებთ ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებულ სიუჟეტებსაც, ასე რომ ვფიქრობთ არ გაქვთ იმის საბაბი, რომ გადართოთ სხვა არხზე, დარჩით ჩვენთან ერთად რამდენიმე წუთში დეკანოს გურამ ჭარელაშვილთან ერთად დავბრუნდებით, დაგველოდით. დროებით. არის წარსული, აწმყო და მომავალი. და უფრო სწორად რომ ვთქვათ, არის წარსული და მომავალი. იმიტომ რომ აწმყო იმ წამს გადადის წარსულში. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროში ვერ ვჯდებით ჩვენ. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროს ვერ ვიყენებთ. მე გაოცებული ვიყავი, როგორ აფასებენ გერმანიაში დროს. ვეკითხებოდი, თუ როდის სდგებით ძილის შემდეგ. 5-ის ნახევარზე და მერე მიდიან სამსახურში და ზუსტად 6 საათზე იწყებენ მუშაობას. მისე განაწილებულია დრო, რომ თითქოს დღეც გრძელდება და თითქოს ღამეც გრძელდება. ადამიანი, როცა ასეთი კაცრი განრიგი აქვს მას, ის ყველაფერს ასწრებს. საქმეს ვერ ვასწრებო, ჩვენი ადამიანები ამბობენ. ეს იმიტომ, რომ ის დგება 11-12 საათზე. რა უნდა მოასწროს მან? დილის პერიოდში, თქვათ 6-დან 12-მდე, ისე ადვილად აკეთებს ადამიანი, ისეთი ვახვილი გონებით აკეთებს, რომ შუადღის შემდეგ უკვე სულ სხვა არის. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამის შესახებ, დავაფასოთ დრო. ეს ის საათია,
როცა ღამე უკუ იქცევა თვისის სიბნელითა და მის მაგიერ ცხოველ მყოფელი დღე მოდის თვისის სინათლითა. ამოდის თუ არა ცაზე დალიონ ეს წინამორბედი განთიადისა და მტრედისფრად გარიჟრაჟდება გუმბათი ცისა. ზარი დღესასწაულისა გვიწევს სადიდებლად და საგალობელად ქრისტეს აღზრდეგისათვის. აღზრდგა ქრისტე და ბნელი უნდა განშორდეს ნათელსა. ნათელმა უნდა იმეფოს იხელმწიფოს. მოძღვრება ქრისტესი იგივე განთიადი იყო, იგივე გაზაფხული კაცობრიობის ცხოვრებისათვის. წმინდა ილია მართალი, ჭავჭავაძე. ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ ილამშტობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს, შემოგვიერთდა წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. ილამშტობისა მამა. მამა გურამ, როდესაც ჩვენ დაკავშირდით და მოგიწვიეთ გადაცემაში სტუმრად, ბევრს ფიქრობდით და მშელობდით იმაზე თუ რაზე გვესაუბრა და ბოლოს გავაკეთეთ ასეთი არჩევანი და თქვენ შემოგთავაზეთ შემდეგი თემა ჩვენი შვილები და მათი მომავალი. ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ვთქვათ, რომ გადავალოთ თვალი, რისი თქმა შეიძლება საინტერესო თქვენი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის, სასულიერო პირის და შობლის დამოკიდებულება და აზრი აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით და შემდეგ ალბათ ეს მოგცემ საშუალებას უფრო მეტად გამოვცოთ ეს თემა. რა თქმა უნდა, გიორგი, ცოტა ისეთი რთული თემაა, ცოტა კი არა, საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ამაზე მნიშვნელოვანი და ამაზე რთული თემა არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად ზღვარი, სადაც გადის ჩვენი ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ამიტომ, როდესაც ამ თემაზე ვიწყებთ საუბარს, პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ ის ადამიანები, ვინც ჩვენ აი გაფაციცებით შემოგცქერიან და ჩვენ იმედად არის. ეს არიან პირველ რიგში მშობლები, რომელიც მაგალითად აი აქ განვითარებული მოვლენების ერთ მხარეს, მეორე მხარეს თუ საერთოდ არ დაყოფთ მხარეს მე ამ რეალობას, აი მათი მშობლები, რომლებიც ჩვენ იმედად არიან იმ გაგებით, რომ ეკლესია შემოцкერიან და ღმერთის იმედი აქვთ და ამიტომ ცოტა ფრთხილები უნდა ვიყოთ ფიქრობ შეფასების დროსაც, ანალიზის დროსაც, იმიტომ რომ არ ვართ ჩვენ ექსპერტები და არ ვართ ჩვენ რაღაცა მზა თეორიების და მზა რეცეპტების ესე ვთქვათ ქარხანა და გამცემი, ბოდიშით ამ სიტყვაზე, რომ ვთქვათ ჩვენ ახლა უკვე რაღაცა ხისტად და გინდაც ის პოზიცია ვფიქრობ, ალბათ შეცდომა იქნება, რომ აი როგორ რაღაცა გამოვხატოთ, როგორ გვეცოდებიან ის ბავშვები. ესეც არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩვენი თავი მათ ადგილზე უნდა დავაყენოთ. ეს ძალიან ძნელია, მაგრამ ესე უნდა იყოს. აი თუ რეალობას ესე შევხედავთ, რომ ჩვენ ყველა ვცდილობთ რომ დავბრუნდეთ მამის წიაღში, ხო? ანუ ჩვენ ქრისტიანები ვართ და რაღაცნაირად გვინდა რომ ცოცხალი ურთიერთობა დავამყაროთ ღმერთთან. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვინდა დღევანდელ რეალობაში, სადაც სამყარო ქაჩავს ყველანაირი სიამოვნებისკენ, ფსევდოფასეულობებისკენ, სიცოცხლისკენ ვითომ და იმედისკენ და ვითომ რაღაცა ბედნიერებისკენ, ხო? ჩვენ გვინდა რომ რეალურ ბედნიერებას შევეხოთ, რეალური სიცოცხლე მივიღოთ და აი ამ სიცოცხლით რაღაცნაირად ჩვენ ავივსოთ და გადავცეთ სხვას, რომ აი ნახეთ, ნამდვილი სიცოცხლე სად არის. და ამ გზაზე თუ ესე დავდგებით, მაშინ ჩვენ როგორ მდგომარეობაში აღმოჩნდებით, რომ როგორც სხვა ადამიანები, ყველა ნებისმიერი ბედნიერების, სიმართლის, სიცოცხლის მაძიებელი, ისევე ჩვენც ვეძებთ ამ ჭეშმარიტ სიცოცხლეს და ჭეშმარიტ, მაგრამ ვიღაც ამ გზაზე ტყუდება
ვიღაცა ამ გზაზე რეალობას ცდება და გზასაც თენილი ადამიანია და ვიღაცა ჩვენ მაგალითად არ უნდა ვთქვათ რომ ჩვენ უკვე შევედით 64-ში და ჩვენ უკვე მდგომარეობა მოვიპოვეთ არა ჩვენ ამ გზაზე ვართ მაგრამ ჩვენ რაღაცა დროს ვეხებით ამ ჭეშმარიტებას ეს იქნება საღვთო ლიტურგია ეს იქნება ლოცვითი მდგომარეობა სიკეთის ქუნა თუ ასე შემდეგ და აი რაღაცნაირად მცირე შეხებით ჩვენ ვაცოცხლებთ ჩვენში ამ ჭეშმარიტებასთან შეხებას. აი ამით ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირად მათთან დავაყენოთ თავი და ვთქვათ, რომ ჩვენ ერთ გზაზე ვართ. და ჩვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, ჩვენ რამდენად სწორად შევთავაზებთ მათ ამ ფასეულობათა სისტემას. თუმცა ალბათ ამის თქმა რომ ჩვენ ერთ გზაზე ვდგავართ მამაგურამ ძალიან რთული სათქმელია, ხო? და ალბათ თავს მოვიტყვევთ თუ კი ამას ვიტყვით, იმიტომ რომ ის რაზეც თქვენ საუბრობთ, თქვა რას უნდა ვეძებდეთ, საით მივდიოდეთ, არა? ნუ ეს ბუნებრივია ადამიანის პიროვნული არჩევანია, მაგრამ ფაქტია რომ სხვა მიმართულებებით მივდივართ ჩვენ, არა? ის საზოგადოება, რომელიც ერთი უნდა ვიყოთ, თქვათ, რაღაცა ფუნდამენტურ საკითხებზე მაინც უნდა ვთანხმდებოდეთ, არა? აქ აზრთა სხვადასხვაობის მიუღებლობაზე არ არის საუბარი და ეს ყველაფერი ნათლად დაგვანახა ბოლო დღეებში განვითარებულმა მოვლენებმა, მარტო სოციალური ქსელი კმარა, ალბათ იმის გასაანალიზებლად თუ რა ხდებოდა და ერთგვარი ომი იყო ბჭყალებში ვითხოვდი გამოცხადებული. აი რატომ რა გამოგჩა ვთქვათ აი ამ ურთიერთობებში? აი აქამდე მინდა რამ ჩაგვიარა გვერდზე, ან რას ჩაუარეთ ჩვენ? რა თქმა უნდა გიორგი, ამაში ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ რა თქმა უნდა ღმერთისთვის ყველა შვილია, მაგრამ ყველას არ უნდა რომ გახდეს ღმერთის შვილი. ანუ ყველა არ არის ჩვენს ესე ვთქვათ მოქმედების არეალში ამ გაგებით, რასაც თქვენ ამბობთ. რა თქმა უნდა ვიღაცას უკადაგებ, მაგრამ მას არ უნდა ეს ცხოვრების წესი. ეს სხვა თემაა. მაგრამ ასევე კიდე ერთი მომენტია, რომ არსებობს კიდე რაღაცა ჩარჩოები, რასაც სახელმწიფო აყენებს, რაღაცა ეს დემოკრატია, რომელსაც ჩვენ თავისთავად ვიღებთ, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ ამ სახელმწიფოს ვერ უპირისპირდებით და ჩვენ რასაც სახელმწიფო გვთავაზობს ამ მოწყობაზე ესე ვცხოვრობთ. ამიტომ ის რომ ვიღაცა ამ ცხოვრების წესს აირჩევს და მე ამ ცხოვრების წესი შეიძლება იქადაგოს, ეს არის ჩვენი რეალობა. ანუ ეს არის გზის მეორე მხარე, რომლიდან რაც ჩვენ წეღავთ თქვით, რომ ჩვენი ამოცანა რა არის საბოლოო ჯამში, რომ ჩვენ ნამდვილი სიცოცხლე, ნამდვილი ჭეშმარიტება, ნამდვილი ღმერთი ვიქადაგოთ, ვიცხოვროთ მისით და ამით მოვახდინოთ, რო იტყვამ, ხელიდან გამოვგლიჯოთ ეს ადამიანები ამ თქვათ არასწორ ცხოვრების წესს. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ამ რეალობაში ვსაუბრობთ, ხო, ყველა ადამიანს პირველ რიგში კიდე რა არის, იცით, ჩვენ ვამბობთ, რომ ვიღაცას არ უნდა. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ისაც ხო ვიცით, რომ ეს ადამიანი ბევრჯერ მოსულან შეიძლება ტაძარში და ჩვენ ვერ გაგვიცია საკადრისი პასუხი. იქნებ ვიღაცა ამის ერთხელ მოსული როგორ გაუშვა ამაოდ, იქნებ ვერ მიიღო ის, რასაც ელოდა. არ ვსაუბრობთ იმაზე, ვისაც არ უნდა ღმერთმა, ღმერთის გზა გამოუკვლებელია და ვის როგორ მოიყვანს, მაგრამ ის, რომ ჩვენ თავიდანვე ვიღაცა გავწიროთ, რომ აი ის არ გამოვა მისგან არაფერი. ეს არ შეიძლება. ამიტომ თუ კი რამე უნდა აკეთოს ადამიანმა ქრისტეა, თავის თავში უნდა დაინახოს პრობლემა. მე ესე უყურებ, ეხლა როგორც ასეთი მშობელი, როგორც თქვენ ხო ბრძანეთ, რომ მშობლის პოზიცია, მოქალაქის პოზიცია, მღვდლის პოზიცია, მე როგორც მშობელი ყოველთვის ჩემ თავს ვადანაშაულებ, თქვათ, ჩემ შვილს თუ რაღაცა პრობლემა აქვს, ხო? და ჩემ თავში ვეძებ ამის გამოსავალს. ამიტომ გამოსავლის ძიება, აი ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, რომ გამოსავლის ძიებაზეა, ჩვენ არა გვაქვს კიდევ ვიზათ ზაპროდუქტ რეცეპტი, მაგრამ გამოსავლის ძიებაზეა საუბარი. ჩვენ არ უნდა ვთქვათ, რომ გამოსავალი გვაქვს, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ გამოსავალი არ გვაქვს და უნდა ვეძებოთ. ჩვენ უფრო ძალიან ბევრი ადამიანი, ამასთან ერთად უნდა აღვნიშნოთ, სასულიერო პირი, ძალიან ბევრი უბრალო მორწმუნე ადამიანი, მას შეძლო, რომ ესეთი ადამიანები, რომელიც გასაცდელი იყო, მოაბრუნა, ღმერთის შეაყვარა, დაანახა და ეს ზუსტად ეკლესიის ფუნქცია ეს არის. და ის არ ჩანს უბრალოდ, იმიტომ რომ ის მიბრუნდა და დღეს ეკლესიის წიაღშია და ცოცხლობს და სულგმოს ღმერთით. მაგრამ ჩანს ის, რომელიც ჩვენ აი წაგებული მათში ჩანს, ანუ წაგებული რეალობა ჩანს. მაგრამ ამ რეალობასაც აქვს შანსი, რომ ეს ადამიანებიც მოbrunდნენ ჩვენ. თუმცა საზოგადოების ნაწილი თვლის, რომ მათაც აქვთ თავისუფალი არჩევანის ნება და ისე იცხოვრებენ, როგორც სურთ. ამაზე რა სიტყვით? რა თქმა უნდა, კიდევ ვიძახი, ადამიანი თავისუფალია და თვითონ ირჩევს, მაგრამ აქ საუბარი რაზე, აი, მოდით ამოვიდეთ იმ წერტილიდან, რომ თქვათ ისინიც ქადაგებენ უნდა თავისუფლება.
და აქ იმაზე კი არა საუბარი. კი ბატონო, ადამიანმა იცხოვროს როგორც უნდა, არავინ ამას არ უშლის, მაგრამ თავისუფლების არსი უბრალოდ სხვადასხვა გვაქვს ჩვენ. რა თქმა უნდა, აქ ძალიან ბევრი შეიძლება თავისუფლებაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ აი მაგალითად ჭეშმარიტად რას გაძლევს შენ ღმერთთან ურთიერთობა, ეს თუ შენ ცხოვრებაში გააცოცხლ და შენ ისე რეალისტი ამ ეკლესიური ცხოვრებით, ქრისტიანული ცხოვრებით ღმერთთან ურთიერთობით, რომ შენ წარმატებული ადამიანიც ხარ, წარმატებული სპორტსმენიც ხარ, წარმატებული, თქვათ, მომღერალიც ხარ თუ ზოგადად ძალიან წარმატებული ახალგაზრდა ხარ და ამასთან ერთად ხარ ქრისტიანი, ეს ზუსტად ნიშნავს, რომ შენ სწორად წარადგენს შენს სარწმუნოებას, შენი ცხოვრების წესი და არა ის რომ მაგალითად სულ რაღაცა ქადაგებ და სულ რაღაცა შენი ცხოვრებით, შენი წარმატებით, შენი ცოცხალი ურთიერთობით უფალთან შენ ამას ყველაფერს წარადგენ იმ ადამიანებისთვის, ვინც ეძებს და სთავაზობ რომ აი ნამდვილი თავისუფლება ეს არის. მაგრამ შენ ამის თქმაც არ გინდა. უბრალოდ შენი ცხოვრება ამ ქადაგებელია. მამაკურამ, მშობლებსა და შვილების ურთიერთობებს რო დაუბრუნდეთ, იმისთვის რომ ადამიანის სრულყოფილ პიროვნებად ჩამოყალიბდეს, მხოლოდ ის რომ კარგი მშობელი ყავდეს საკმარისი არ არის, ხო? ამაში მონაწილეობას ღებულობს ზოგადად საზოგადოება, სადაც ის ცხოვრობს, სკოლა, ის სასულიერო პირები, რომლის გარემოცვაშიც ხვდებიან მშობლები და ნუ ეს არის უამრავი ჯაჭვი, რომელიც ქმნის მე საბოლოოდ ერთ დიდ გოლს. საინტერესოა რა დოზით უნდა ურთიერთობდეს მშობელი შვილთან, რომ არ იყოს ეს არც ზედმეტი და გამაღიზიანებელი შვილისთვის. არა და არც დავშორდეთ ჩვენს შვილებს და იმ დროს როცა მათ ყველაზე მეტად უჭირთ ჩვენ გვერდში დავუდგეთ. აი რა დოზით უნდა იყოს? არსებობს საერთოდ რაიმე დოზა შვილებსა და მშობლების ურთიერთობაში? ალბათ ეს დოზა შეიძლება არ იყოს სწორი ის, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, რომ მთავარი ხაზი გადის ამ ურთიერთობებს. ჩვენ დღევანდელმა რეალობამ დაგვანახა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი მშობელი თავის შვილს არ იცნობს და საბოლოო ჯამში გაგვექცა ჩვენი შვილები და ვეღარ ურთიერთობთ მათთან. ამიტომ ეს დიდი პრობლემაა, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ თავარ მიზანს გავატარებთ ჩვენისა და შვილის ურთიერთობაზე და აი მათ სად დავკარგეთ მათთან ურთიერთობა, მათთან კონტაქტი. თქვენ ხო თქვით, რომ არ უნდა ეს და მორჩა. მაგრამ სანამ ამას იტყვის რომ არ მინდა, მანამდე ხო გვაქვს ჩვენ დრო, როდესაც მას შეგვიძლია რომ ჩამოუყალიბოთ რა არის კარგი და რა არის ცუდი, რა მისცემს სიცოცხლეს და რა მოკლავს, რა დაამონებს და რა გაანთავისუფლებს, ხო? აი მიყვარს ეს იგავი უძღებიშვილის იგავი და იქ თითქოს ეს მომენტი ძალიან ნიშნულოვანია, მაგრამ ესე არ ჩანს, ამიტომ ცოტა წამოვწიოთ, რომ როდესაც უძღებიშვილი მამასთან ცხოვრობს და მიდის მამისგან, ეს არ არის გაშილი ეს მომენტი როგორ ცხოვრობს, როგორ ასაკეთებს და რაღაც, მაგრამ როდესაც ის გადაწყვეტს, რომ დაბრუნდეს მამასთან, ის იწახის მამაზე, რომ იქ მოახლეც კი ჩემზე კარგად ცხოვრობს. ეს ნიშნავს, რომ აი მამასთან ცხოვრობ, ჩვენ ეხლა რაღაცა პერიოდში შვილი უკვე უნდა გახდეს თავისუფალი იმ გაგებით, რომ თვითონ უნდა გასინჯოს რაღაცა, თვითონ უნდა გავიდეს ჩვენგან, თვითონ უნდა ცხოვრებაში რეალიზდეს, მაგრამ მანამდე არის პერიოდი, როდესაც ის ამ ფასეულობათა სისტემას იღებს ჩვენთან, რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა არის ნამდვილი, ჩვენგან, რა არის ნამდვილი, რა არის ფსევდო, რა სიცოცხლის მომანიჭებელია, რა სიკვდილის მოცემელია, გესმით? ჩვენ თუ აი ეს პერიოდი გავუშვით და რეალურად ჩვენ ძალიან როგორ თქვა, ხარჯავთ ამას ამ პერიოდს ჩვენ შვილებთან ურთიერთობაში, ჩვენ ამ შედეგს ვიღებთ შემდგომში, იმიტომ რომ შვილს აღარ უნდა მობრუნება. შვილმა გამოსინჯა ის რაღაცა სულიერება ფსევდო რაღაც მომენტში და ვერ ნახა იქ ნამდვილი სიცოცხლე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ პერიოდს ჩვენ არ ვაქცევთ სათანადო ყურადღებას. ვითომ დამოუკიდებლად უზრდით და რეალურად მიტოვებული. ამიტომ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. აბა რამ დააბრუნა უძღებიშვილი მამასთან, ხო? ესე იგი მამას ახსოვს მამას, რომ ძალიან უყვარს, ახსოვს მამა, რომ ყოველთვის ელოდება, ახსოვს, რომ მამა აპატიებს, ახსოვს, რომ მამა მისცემს და დაუთმობს ისევ თავიდან. ძალიან ბევრი რამე ახსოვს, მაგრამ შეიძლება ამ პერიოდში ჩვენ ისეთი ფსევდოფასეულობები მივცეთ ჩვენ შვილებს, რომ ის ფიქრობდეს, რომ მამა არ მაპატიებს მე მაინც, მამა არ დამაწყებინებს თავიდან, მამა არ მომცემს მე მეორე შანსს. გესმით? და რეალურად მამასთან დაბრუნებასაც აზრი არ აქვს, იმიტომ რომ აქ სიცოცხლის წყარო ვერ დაინახა. რეალურად ვერ დაინახა რამე ისეთი, რაც მას თავიდან დააწყებინებს სვლას. ამიტომ უკან დასაბრუნებელი გზა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ვფიქრობ, რომ ხშირად ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემაა. აი მამაგურამ, ეხლა საუბრობდით, რომ
ესე იგი რაღაცნაირად ეკლესიის ფუნქცია ეს არის ხო პრინციპში რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი თქვათ მოიზიდოს თავის წიაღში იქ სადაც არის თქვათ ჭეშმარიტი სიცოცხლე სიხარული და ასე შემდეგ ხო და ჩვენ აი ეს გასაცდენილი ადამიანები უნდა რაღაცნაირად მოვიზიდოთ ჩვენსკენ მაგრამ არის მეორე პრობლემა რა ჩვენ არამც და არამც არ ვემხრობით თქვათ საზოგადოების არათუ რამდენიმე თქვათ ორად გაყოფასაც კი თუმცა აი რაღაცა გარკვეული ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც ეკლესიის სახელით, ქრისტეს სახელით, რომელიც უკვე ეკლესიის წიაღშია შეიძლება, ხო? აი ამ ახალგაზრდების თქვათ, ვინც ახლა შეიძლება ეძებდეს იმას, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ხო? თქვათ წავიდა მამისგან, თუ კი ასე სიმბოლურად ვისაუბრებთ, რაღაცას ეძებს, რაღაცა აღმოჩენებს აკეთებს, ხვალზე გრაისის ვინ როგორი წარსდგება ღვთის წინაშე, ვიღაცა წვერმოწესრიგებული თუ ვიღაცა ყურგახვრეტილი თუ ასე შემდეგ, ხა არ მინდა დავკონკრეტდე რაღაცეებზე, ხო, ეს არის ჩემი საავტორო გაცემა, თუმცა ყველა ჩვენ გაქვს ჩვენი შეხედულებები გვაქვს ამ თუ იმ მოვლენასთან დაკავშირებით. აი ეს რამდენად არის გზას აცდენილი სიტუაციები. როგორ უნდა დავაჯეროთ ჩვენ იმ ადამიანს, ვინც არ მოსულა ეკლესიამდე, რომ აქ ჭეშმარიტი სიცოცხლეა, როცა შენ მეორე მხრიდან ეკლესიის სახელით უკვე ეკლესიაში მოსული ადამიანი საშინელ აგრესიას აფრქვევს, სისხლზე საუბრობს და ასე შემდეგ. აი რაღაცა დიდ გაუგებრობაში ხომ არ ვართ. სად ვეპატიჟებით ამ ადამიანებს? რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პრობლემაა დღეს, როდესაც ადამიანი ქრისტეს სახელით იმუქრება და შეუძლებელია, რომ რაღაცა ძალით ვინმე სადმე მოიყვანო. პირველ რიგში ისეც კი არა, ჩვენ იმაზეც ვისაუბრებთ, რომ როდესაც ჩვენ ვიწყებთ საუბარს, ხო, ჩვენ მარტო გული კი არ შეგთქვა ვიღაცაზე და კი არ გვეცოდება ვიღაცა. ეს უკვე გეცოდება, უკვე რაღაც მომენტში მისთვის შეიძლება შეურაცხყოფელი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ იმ წუთას მას სხვანაირი შეხედულებები აქვს გესმით და როდესაც ეუბნები რომ შენ მე მეცოდები, ის არ გელაპარაკება. რას ქვია გეცოდები? პირიქით, შენზე ბედნიერი მე ვარ. გესმით? რატო გეცოდები? რატო გეცოდები? იქნება ამას ეცოდები. მე უფრო კარგად გრძნობ თავს. აქ იმაზე კი არა საუბარი ახლა მართლა შეიძლება ახლა რეალობაში ჩვენ ისეთ რაღაცებს შევხედეთ, რომ ბუნებრივია იმ ადამიანებმაც მეორე დღეს რომ შეხედეთ საკუთარ თავს, იმ ადამიანებსაც შერცხვებოდათ რაღაც მომენტში ისეთ მდგომარეობაში, ისეთ ფასეულობებზე ლაპარაკობდნენ, ხო? კონკრეტულ რეალობებს გულისხმობ იყო ესეთი ფაქტები, მაგრამ ამის რაღაც ამასთან სასაუბრო ენა, როგორ თქვა, რიტორიკა, პათოსი ჩვენი არა ძალადობა და ის კი არა. პირიქით, აი სადამდე ჩამომყავს ის რა ქვია თამასა, რომ პირიქით რაღაცნაირად რაღაცა საერთოს უძებნი, რომ იცი რა, შენ თავისუფლება გინდა? აი მოდი თავისუფლებაზე ვილაპარაკოთ. შენ ნამდვილი სიცოცხლე გინდა, ნამდვილი ბედნიერება გინდა, მოდი ნამდვილ ბედნიერებაზე ვილაპარაკოთ, გესმით? ანუ აქ არის ასე საუბარი, რომ ამ ადამიანებთან საერთოდ თუ არ გვაქვს, მაშინ ისინი განწირულები არიან. ანუ ვერაფერს ვერ ვაძლევთ, ხელს ვერაფრით ვერ უწოდებ. და გვაქვს საერთო? რა თქმა უნდა გვაქვს. რა არის ეს? არა, ნუ ეს არის ის, რომ ყველა ადამიანი ქრისტიანია, ყველა ადამიანი ეძებს, რა გაგებით, ყველა ადამიანი ეძებს ბედნიერებას, მოწოდებულია საკუთარ სინდისის ხმისგან, რომ ის ამ ხელს რომ ეს არ არის, როგორ გონიათ ახლა ადამიანი ნარკოტიკის თრობის ქვეშ შუა მეორე დღეს კარგ მდგომარეობაშია, იგივე ადამიანი რაღაცა საშინელებას რო ჩაიდეს, როგორ გონიათ, იმ წუთას გონია რომ მე ხვდება, მაგრამ უბრალოდ ძალა არ აქვს. გესმით, აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ აი ეს ადამიანი როგორ ძალა, თვითონაც იცის, რომ ეს ყველაფერი დამღუპელია და დამანგრეველია. მაგრამ აქედან ხელის მოსაკიდი არ აქვს და ისევ ხელის მოსაკიდი იქვეს თავაზობს გაგრძელებას, გესმით? ეს არის ჭაობი, ხო, ეს ყველამ ვიცით. ეს ეხება თამაშსაც, ეს ეხება ნარკოტიკსაც, ეს ეხება ყველანაირ დამოკიდებულებას და უნებას. ამიტომ აქ იმაზე საუბარი ხარ, რომ ვეძახოთ, რომ შენ რას გევხარ? როგორი საწოდავი ხარ? მეწოდები და გავყოთ, რომ აი ეს ჩვენი ახალგაზრდები ნახეთ რა კარგები არიან და ესა არ არის სწორი. იმიტომ რომ საშუალო შედეგებს მოიტანს. იმაზე კი არა საუბარი, ვიღაცას მაგაზე გიორგი გეთახმები, ვიღაცას არ უნდა ქრისტიანობა, ღმერთმა რაც უნდა იქით წავა, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ არ ვეცადოთ, რომ ვანახოთ მათ, რომ ჩვენი ღმერთი, ანუ ჩვენი ღმერთი რა, ქრისტე ძალიან ძლიერი და ბევრის მიმცემია მისთვის. ძალიან აი მართლა იმ ფასეულობას, რაც ძალიან ოდნავა ღვივის მასში, აი იმას გააცოცხლებს, გამოაღვევს
როგორ გონიათ ახლა წარმოიდგინეთ საუბრობენ ადამიანი თავისუფალ ქვეყანაზე, თავისუფალ გარემოზე და შეუძლებელია რომ იქ ქრისტეს რა ქვია, აი ამ ქრისტესეულ თავისუფლებაზე არ ელაპარაკო, ანუ ის გთავაზობს თემას. შენ როგორ შეიძლება ამ თემაზე არ ასე ვთქვათ, ამ თემით არ წამოიყვანო ის შენსკენ. გესმით? აქედან გამომდინარე, როდესაც საუბრობთ საერთოზე, საერთო არის ის, რომ ყველას გადარჩენა უნდა ღმერთს. პირველ რიგში. მეორე ის, რომ ის ადამიანი შესაძლებელია ბევრჯერ მოვიდა შენთან და შენ ვერ მიეც სათანადო პასუხი. ამიტომ ჩემი პირველი დანიშნულება რა არის, რომ დღე და ღამე ვფიქრობდე, ვლოცულობდე, მუშაობდე ჩემ თავზე, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს ვანახო, რომ აქ სიცოცხლეა, აქ იმედია, აქ ნამდვილი ბედნიერებაა, აქ ნამდვილი სიხარულია. და მე თუ ამას ვერ ვანახებ, ეს აი მოციქულებმა თავისი ცხოვრებით დაანახეს და საიდან ათენში როგორ ქადაგებს ხო პავლე? როგორ თავისი კატეგორიებით ელაპარაკება ყველას. რომ აქედან აბა რა გაინტერესებთ აი იმ ღმერთზე გელაპარაკე. და ვინ იყვნენ ხო ეს მოციქულები? ჩვენ ხშირად გვავიწყდება აი სხვა შორის რო ვაკვირდებოდი მოვლენებს მამაგურამ არ ვიცით ამეთანხმებით თუ არა, აი რაღაცა ნათლად გახსენდება სახარებისეული ეპიზოდია რა, რო უყურებ აი ამ რაღაცა სხვადასხვა აზრისა და პოზიციის მქონე ადამიანებს, ვინ იყვნენ რეალურად ის ადამიანები, ვინც ქრისტე ჯვარს აცვეს? რას იცავდნენ, რას აბრალებდნენ ქრისტეს, რომ რჯულს არ ღვევდა და ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც მიიღეს ქრისტე? ხო, ჩვენ კითხულობთ, ვითარცა მეძავი შემიწყალე, ვითარცა მემრუშე, ვითარცა ავაზაკი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რა უფლება გვაქვს, რომ ასე დავყოთ საზოგადოება და ვთქვათ, რომ ეს მარჯვნივ მიდის, ეს მარცხნივ. აქ ამაზეა მე მგონი პრობლემა და აი აქ გამოგრჩა, რომ ვამბობთ ის, რომ ჩვენ ნაკლებ დროს უთმობთ უფრო მნიშვნელოვან რაღაცეებზე საუბარს და ზედაპირული საზოგადოება უფრო ვართ, ვიდრე სიღრმისეულად მოაზროვნე და ალბათ ამან გამოვიწვია ის დაყოფვა და დაგსაქსვა საზოგადოებისა, რასაც ახლა ვხედავთ ჩვენ. მეთანხმებით? რა თქმა უნდა, გეთანხმები და ზღვარიც ალბათ აქ გადის, ახლა ღმერთი აერთიანებს, ეშმაკი ყოფს. ჩვენ აი წარმოიდგინეთ ბოლო 25 წლის განმავლობაში თუ 30-ის, რა ვიცი უკვე რამდენნაირად დავყავით საზოგადოება, რამდენ მისტი, ამისტი, ახლა ესეთი, ახლა ისეთი და ჩვენ ისეთი პატარა ერი ვართ, რომ არ ვიცი ესე ახალგაზრდობა, ესე რომ მიუშვათ და არასწორ ჩვენ იმაზე კი არა საუბარი, იმან რო აირჩია რაღაცა გზა გასაგებია, იმან აირჩია, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ შენ ალტერნატივა არ შესთავაზო, გესმით? ჩვენ ზუსტად იმისთვის ვართ, რომ ეს ალტერნატივა მივიღოთ, ამ ალტერნატივით ვიცხოვრო, ალტერნატივა რა ხა შეიძლება არის ადაგება, მაგრამ ამ სიცოცხლეში შევიდეთ, ამ სიხარულში შევიდეთ და ეს სიხარული და სიცოცხლე ჩვენით ვიქადაგოთ, ჩვენი ცხოვრებით. და ეს მათთვის დამაჯერებელი იყოს. თავიდან, როდესაც ჩვენ რაღაცა ბარიერებს ვუქმნით, რაღაცა კატეგორიებით არ შეიძლება თავიდან ესეთი საუბარი. არ შეიძლება თავიდანვე რაღაცა ულტიმატუმების ენით ლაპარაკი, რაღაცა დაბალ დონეზე. ადამიანი ხო როგორია, ამაყია, ხო? ის არ თამით უმეტეს ცოდვაში რო ადამიანი ის როგორ დაგელაპარაკება ისე და ჩვენ რა ვქნათ ახლა რომ ყველას არ გინდა და ნუ გინდა, ხო? არა. რაღაცა ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ როგორ არის აი წარმოგიდგეთ, ეკლესია მიდის ადამიანთან, ქრისტე მოდის ადამიანთან, ხო? აი ლიტია ესეთი მსახურება, ხო? ლიტია გადის სად სტოაში, სტოა არის ეკლესიის გარეთ მდგომარეობა. აი ხა გამოსვლა არის ხო ჩვენ ვშვედეთ მაის მსვლელობა რას ნიშნავს ეს ვინმე საწინააღმდეგო კი არა ეკლესია გამოდის გარეთ ეკლესიის საზღვრებს გარეთ და ეუბნება ადამიანებს აი ჩვენ ვინ ვართ აი ჩვენ როგორ ცხოვრობთ და ჩვენ სახე ვართ ასე ვთქვათ შედეგი ვართ სიყვარულის სიხარულის ადამიანობის კარგი მოქალაქეობის ეს უნდა იყოს მათთვის მისაბაძე პატრიოტიზმის ჩვენ ყველაფერში მაგალითები ვართ, მაგრამ როდესაც ჩვენი პატრიოტიზმი მხოლოდ რაღაცა ფიზიკურ დაპირისპირდა და აი მე უნდა ვიდგე იქ. რა თქმა უნდა, იქ ძალიან ბევრი შეურაცხმყოფელი რაღაცები მოხდა და შეიძლება და ვიღაცა ამას აყოლოდა და მე მესმის ახალგაზრდების, მაგრამ როდესაც სარწმუნოების სახელით ამას ვაკეთებთ უკვე ეს არის ყოველდღიურობელი რბილად რომ ვთქვათ. ამიტომ ცოტა რთული. კეთილი, სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენთვის განკუთვნილი დრო, მაყურებელს შევახსენებთ სტუდიაში საუბრობდა წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი.
გრძელდება ჩვენი გადაცემა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის შემდგომ სტუმარს, შემოგვიერთდა ფსიქოლოგი ქალბატონი მარინა კაჭარავა. დილამშვიდობისა ქალბატონი მარინა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა, თქვენი მოსმენა და იმედი მაქვს რომ იგივე განწყობა და დამოკიდებულება აქვს მაყურებელსაც. ქალბატონი მარინა, ჩვენ დღეს უნდა შევეხოთ თქვათ ნარკომანიის პრობლემას, ასევე კლუბურ ცხოვრებასაც და კიდევ სხვა მნიშვნელოვან საკითხებს. თუმცა მანამდე მე მინდა გთხოვოთ, გაგვიზიაროთ თქვენი აზრი, როგორც ვთქვათ, მამალსაც უთხარი ეს, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქემ, როგორც უბრალოდ მშობელმა და როგორც ფსიქოლოგმა საინტერესოა თქვენი შეფასება. ბოლო დროს განვითარებული მოვლენების თქვენეული ხედვა როგორია, რა საფრთხეებს ხედავთ თქვენ აქედან გამომდინარე, რაც ჩვენ ვნახეთ, სულ რაღაც 2 დღის წინ. დიდი მადლობა, მართლაც ძალიან მძიმე თემაა და მეც ალბათ როგორც ყველა სხვა ადამიანმა ძალიან განვიცადე ის რაც ხდებოდა და ძალიან განვიცადე გარდა იმისა რაც ხდებოდა დამოკიდებულება რაც იყო ზოგადად საზოგადოების მიმართ, როგორც ერთი მხარის ისე მეორის. მე ხა ამ შემთხვევაში ორ უკიდურესობაზე ვსაუბრობ, ხო? ერთის მხრივ იყვნენ ადამიანები გამოსული სხვათა შორის თქვა აქ იყო რაღაც თავისუფლებაზე ლაპარაკი, ხო? რომ მათ თავისუფლებას უზღუდავენ და სიტყვის თავისუფლება თუ ისე ცოტა აჭრილები იყვნენ, თვითონაც ვერ ალაგებდნენ რა უნდათ, ლეგალიზაცია, დეკრიმინალიზაცია, თავისუფლება და რაღაც ახალგაზრდისთვის დამახასიათებელი ამ შემთხვევაში ცოტათი არათანმიმდევრულობაც იყო მათ გამოსვლებში და მეორეს მხრივ იყო ესეთი ვთქვათ აგრესიული საკმაოდ კონტრაქცია, რომელსაც ასევე ვთქვათ იქ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც რაღაცა მე ესეთი განცდა მაქვს, რომ ჩემი შვილები იყვნენ, ჩვენი შვილები, არეულები, რაღაცა დამძიმებულები ამ დღევანდელობით არასწორი გაგებით თავისუფლების, იმიტომ რომ აი ეს თავისუფლება არის ყველაზე დიდი ღირებულება, ყველაზე ძვირფასი რაც ადამიანს გააჩნია არის თავისუფლება და თავისუფლება არის შინაგანი მდგომარეობა. თავისუფლებას ვერც წამართმევ და ვერც მომცემ, ის უკვე მაქვს. ეხლა მე როგორ ვიყენებ ამ თავისუფლებას? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვინ ვერ შეზღუდავს ამას სინამდვილეში. ყოველთვის გაქვს ადამიანს არჩევანი. როგორ მოიქცე, რა გააკეთო და თავისუფლება არის გადის აკრძალვებზე აუცილებლად და გადის არჩევანზე, გადის ასევე საკუთარი თავის კონტროლსა და ფლობაზე და არავითარ შემთხვევაში ლტოლვების მონობაზე. აი მონობა თავისუფლებას შორის ესეთი ამ კონტინიუმში არის ესეთი ძალიან უცნაურობა, რომ ადამიანს ზოგს გონია და ახალგაზრდას ხშირად რომ თუ კი ის აკეთებს იმას, რაც უნდა, ის თავისუფალია. ერთი შეხედვით, ხო, რაღაცა ხო, აი მინდა ამას ვაკეთებ, მინდა იმას ვაკეთებ, მაგრამ ეს მინდა გადაიქცევა ისეთ ლტოლვად და ისეთ აი დრაივად, რასაც ეძახია, რასაც ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანი აი ამ საკუთარი ლტოლვის მონახდება და ვეღარაფერს ვეღარ აწყობს. ეს ხდება ნარკოტიკის შემთხვევაში, ეს ხდება თამაშის შემთხვევაში და ბევრი სხვა ესეთი ჰედონისტური გართობის, არა მარტო გართობის, მაგრამ აი გართობას განსაკუთრებით ახლავს ეს ის რაც, იმიტომ რომ სიამოვნების მიღებასთან რაც არის დაკავშირებული. იმიტომ რომ სიამოვნება ღმერთმა ადამიანს ესე მისცა თავის ტვინში, რომ სიამოვნება უნდა დაიმსახურო, დამაჯილდოებელი სისტემა აქვს ტვინს და ის გაჯილდოებს სიამოვნების განცდით. შენ თუ სულ სიამოვნებაზე ფიქრობ, შენ მას კარგავ, შენ მას ეძებ მთელი ცხოვრება, მაგრამ მას კარგავ და ეს ადამიანები დადევნებულები სიამოვნებას და მხოლოდ ხორციელ სიამოვნებას ისინი მათ ვეღარასოდეს ვეღარ პოულობენ. არ არის გამორიცხული ზუსტად ეს ადამური ზოგად საკაცობრიო ცოდნა არის ჩვენი, რომელიც არის ჩვენ ყველამ ვიცით რომ სადღაც არის 64 და ნეტარება. ოღონდ ის დედამიწაზე არ არის და აი ამას ვეძებთ მუდამ. ვეძებთ სხვადასხვა გზებით, ხშირად არასწორი გზებით და საშუალებებით. ხშირად რასაკვირველი არასწორი გზებით, იმიტომ რომ აი ეს ნეტარება აი ამ ცხეულებრივ სიამოვნებასთან არის, ვთქვათ, უდრისით და ხშირ შემთხვევაში გაიგივებული.
ეს ადამიანები იცით რა არის, მათ შორის იყო ძალიან ბევრი, მე მაგალითად აი გული მომიკვდა რომ უყურებდი, რომ უსმენდი, ზოგი ძალიან მეცოდებოდა, ზოგი ძალიან მესაყვარლებოდა. ზოგი იცით აი ზუსტად აი ამ რაღაცა გზააბნეულობის გამო ალბათ რომ ვთქვათ რაღაცა აი ოკეანეში რომ მოხვდება ადამიანი და რომ ორიენტირები რო აქვს დაკარგული და შველა საჭიროებს. თუმცა შეიძლება ადამიანი არც ითხოვდეს ამ შველას, ხა მას კრიტიკა აქვს დაკარგული და გონია რომ შველა სხვაგან არის. მე ეს ძალიან რთული საკითხია ეს და ძალიან სევდიანი ჩემთვის მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აქ მე სულაც არ ვარ წინააღმდეგი და ან როგორ უნდა ვიყო წინააღმდეგი რომ ახალგაზრდა უნდა ერთობოდეს, დიახ უნდა გაერთოს, ბუნებრივია ყველაზე ისეთი პერიოდი გართობის ეგ არის, მაგრამ ნარკოტიკის გარეშე, იმიტომ რომ ნარკოტიკი არის ის, რაც მას შეიძლება შეუქცევად პროცესები დაიწყოს მასში და ესე ადვილად ვეღარ დაბრუნდეს ის რეალობაში, ვეღარ დაბრუნდეს ის ჯანსაღ ცხოვრებაში, თუმცა შესაძლებელია. მე ოპტიმისტი ვარ და ადამიანს უყურებ დიდი პატივისცემით მის შესაძლებლობებს და მე ვიცი რომ მან თუ მოინდომა ის შეძლებს. ყველაფერს და მათ შორის აი ამ ნაპირიდან გამოსვლასაც თუ აი ამ სიღრმიდან გამოსვლასაც. მაგრამ იცით რა არის ის აგრესია რაც იყო მათ მიმართ ცოტა გული მწყდებოდა, მაგრამ მეორე მხრივ გასაგებია რომ რაღაცა გამოვიდა აი ესეთი დევალვაცია ღირებულებების იმ ადგილას სადაც თქვათ იყო 9 აპრილი თუ სხვა შორის ტაძარი იყო მაგ ადგილას სადაც დღეს პარლამენტის შენობა ის დაანგრიეს და მე ააშენეს ეს პარლამენტი მანამდე იუნკერთა საფლავები ხო იუნკერთა საფლავები და რაღაცა აი ამ დროში ეს დინამიკას რო უყურებ რაღაცნაირად თითქოს ეპოქის რაღაც ამ გამოწვევებს ხედავ, როგორ იცვლება ყველაფერი, საით მიდის ეს ყველაფერი. დიახ, აი საით მიდის, საინტერესოა ხავტონ მარინა, აი თქვენი როგორც თქვა ფსიქოლოგის ხედვა. მე დავამატებ ბოდიშვიხტი, მეორე მხარესაც მინდა ზუსტად ისეთივე აღნიშნო, რომ იქაც ძალიან ბევრი ლანძღვაგინება იყო მეორე მხარის მიმართ, ეგრეთ წოდებული კონტრაქციის მიმართ და იქაც ბევრი იყო გულანთებული, სამშობლოს მოყვარული ადამიანი, ახალგაზრდა, რომელსაც ვთქვათ, რომელიც შეურაცხყოფილად გრძნობდა თავს, როდესაც მისი წმინდა შეურაცხყოფა მიაყენეს. მათი ნეონაცისტებად, ფაშისტებად და ვთქვათ, რაღაც მხეცებად მოაზრება არაფრით არ შეიძლება. ესეც არის ასევე გულანთებული, ასევე რაღაცა ღირებულებების მქონე ადამიანები, თუმცა შეიძლება შეცდომილი, მე არ გამოვრიცხავ, რომ ეს ფორმა ხო, აი ამ ფორმით მიუღებელია, მაგრამ იცით რა არის? რაღაცის უსუსურობამ და უძლურობამ იცის სწორედ ძალის გამოყენება. ძალას იყენებს ადამიანი მაშინ, როცა მას არგუმენტი აღარ აქვს, როცა ის სიტყვით ვერაფერს აღარ აკეთებს, ოდესაც ის მას აქვს უძლურების განცდა. საერთოდ ტერორიზმი წარმოშვა უძლურებამ, იმიტომ რომ როდესაც ვერ მკლავდება ადამიანი ამ დიდ რაღაც ცუნამს მის წინაშე აღმართულს ან დიდ რაღაც თქო ძალას ხშირ შემთხვევაში ის მიმართავს მე არც ვამართლებ არც ვამტყუნებ მე არა ვარ არც პროკურორი არც მოსამართლე მე მინდა ამის ანალიზი გავაკეთო და მე ასევე ვერაფრით ვერ მოვიხსენიებ მათ უპატივცემულად თუმცა ალბათ ღმერთმა დაიფაროს მათ რომ გამოსლოდათ მიახლოება შესაძლებელია ეს ყველას ქონდა შესაძლებელია სისხლი დაგვერდოთ დამთავრებულიყო და ლოცულობდით ალბათ მთელი მორწმუნე საზოგადოება ლოცულობდა რომ ეს არ მომხდარიყო. ხალბატონო მარინა, ბოდიში გიორგი, ამ პრობლემის მოგვარების გზას თქვენ სახედავთ. როგორ შეიძლება ამ ადამიანების დამშვიდება პირველ რიგში და შემდეგ უკვე მოქცევა ესე უხეშად რო ვთქვა? იცით რა არის ალბათ მთლიანად სახელმწიფო პოლიტიკაშიც ვხედავ და მედიასივცის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ბოლოდროინდელი ლანძღვაგინება შეურაცხყოფა მაცხოვრის, ღვთისმშობლის, წმინდანების, სიწმინდეების ყველა ადამიანში ვერ გამოიწვევს ეს სიმშვიდის განცდას, მოდი ესე ვთქვათ. უფრო მეტიც ახლა შეინარჩუნოს სიმშვიდე ძალიან რთული ხდება ამ დროს და ადამიანები გამომდინარე თავის კულტურიდან, თავის მდგომარეობიდან, აზროვნებიდან სხვადასხვანაირ რეაქციას იძლევიან და
ეხლა ზუსტად ისევე როგორც ახლა ქუჩაში ყველა მეცეთ ალბათ დედის გინებას ყველა ვერ კლავდება და ვერ იტანს და დედის გინებაზე თავაზიანობით ყველა ვერ პასუხობს. კარგი იქნებოდა რომ ეპასუხა თავაზიანად, ეპასუხა ზდილობიანად და ამით ეჩვენებინა მისი სიმდაბლე იმ ადამიანის ვინც იგინება, მაგრამ არ ვიცი ხა ჩვენ ესე ძალიან ვითხოვთ სხვებისგან. ჩვენ ძალიან მომთხოვნები ვართ, საკუთარ თავს არაფერს არ ვთხოვთ, თორე სხვას ყველას ვთხოვთ, რომ აი ესე უნდა მოიქცეს, ისე უნდა მოიქცეს და ასე აჯობებდა თუ ისე. ის ადამიანი არის შეურაცხყოფილი. აი მე გამახსენდა შარლი ებდოს მომენტი, როდესაც თქვა სრულიად მიუღებელი ეს ტერორისტული აქტი მოხდა პარიზში, დახოცეს ჟურნალისტები, რომლებმაც უკიდურესი შეურაცხყოფა მიაყენეს მუჰამედს და მუჰამედი არის 3 მილიარდი დედამიწაზე 3 მილიარდი ადამიანისთვის სიწმინდე. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ იმ 3 მილიარდში არ გამოვა ვიღაც ისეთი რამდენიც გინდა არის, მაგრამ ისედაც როგორ წარმოუდგენია ამის გამკეთებელს, რომ მას პასუხს არ მოთხოვენ ამაზე. და ვიღაცა აი ესე გამოვარდა და ამ ფორმით მოთხოვა. აი ეს გასაგებია, რომ ეს პასუხი არ არის კარგი. მაგრამ მოდი კითხვაც უნდა დაისმებოდა ასე და ეს პასუხი არ მოყვებოდა. ანუ რაღაცნაირად ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეს ადამიანები. არ შეიძლება ერთი მომენტია, იცით, არ შეიძლება მე თქვენ სიწმინდე შეურაცხყოფა მივაყენო. ეს სიწმინდე რაც არ უნდა იყოს, აი რაც ჩემთვის მიუღებელი და სასაცილოც არ უნდა იყოს, თქვენ თუ მას ეს ძალიან გიყვართ და პატივსცემთ, მე უნდა თქვენ გცეთ უკვე პატივი ამ შემთხვევაში ადამიანს და არ შეურაცხყოფთ პირადად თქვენ. და შესაბამისად ჩვენი. ეს არის ადამიანობა, მე თუ მკითხავ, იმიტომ რომ აბა წარმოიდგინეთ, ახლა მე ხო მინდა რომ თქვენ არ მომაყენოთ შეურაცხყოფა. ხო მინდა რომ მე პატივი მცეთ და მე თუ ამას არ ვაკეთებ, მაშინ რატო ვითხოვ თქვენგან ამას? თქვენთვისაც შეიძლება მიუღებელია ჩემი ღირებულებები. როგორ მოიქცეს ადამიანი. აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანს ვცეთ პატივი და ადამიანის შეურაცხყოფა არ მივაყენოთ. ჩემთვის სრულიად მიუღებელია ქცევის ზოგიერთი ფორმა და პატერნი და დაუშვებელიც არის, იმიტომ რომ ჩემს აი მორალური კოდექსი რაც არის ზოგადად მას მთლიანად ეწინააღმდეგება და ის კანონმორჩილება ადამიანის და ქრისტიანის მთავრდება იქ, სადაც ითხოვენ უზნეობას და ამორალობას, იქ ყოველგვარ კანონმორჩილება, იმიტომ რომ საღმრთო კანონი მეტია ვიდრე ადამიანური კანონი ამ შემთხვევაში, მაგრამ ყველა სხვა შემთხვევაში ჩვეულებრივად დამორჩილება კანონისადმი არის აბსოლუტურად ნორმალური და ქრისტიანული და ადამიანური. ქალბატონმანი, ჩვენ ბევრი დრო აღარ გვჩება და ძალიან მინდა ეს შეკითხვას დაგისვათ და მოვისმინოთ თქვენგან პასუხი ამაზე. აი ადამიანების ყოველთვის დიდი ნაწილი ასევე თვლიდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია ერთგვარად იყო რაღაცნაირად დარტყმა კლუბურ ცხოვრებაზეც. ანუ ეს კლუბური ცხოვრება ბევრისთვის ასოცირებული იქნა, ვთქვათ, იმასთან, რომ აქ პირდაპირ პროპორციულია, ვთქვათ, გართობა კლუბში და ასევე ნარკოტიკის მოხმარება, რაც ცხადია ასე არ არის და ვერ ვიტყვით ცალსახად, რომ ის ვინც ვთქვათ, ერთობა აქ მაინც და მაინც აუცილებელია რომ ნარკოტიკს მოიხმარდეს. ასე არ არის, ხო? თუმცა გაჩნდა ეს აზრი. ასევე სახელმწიფოს როლს როგორ ხედავთ თქვენ? უბრალოდ უხერხულია ეხა კიდევ ალბათ იმაზე აქცენტის გაკეთება, რომ დედამიწის ზურგზე ამაზე ღიად საუბრობენ ადამიანები ნებისმიერ ქვეყანაში ხდებოდეს აი ამ ასე ვთქვათ ბიზნესისთვის გზის გახსნა, თუ კი მას არ ყავს გარკვეული ლობისტები. აი რამდენად ხედავთ თქვენ აი ამ ყველაფერში სახელმწიფოს პასუხისმგებლობას? სახელმწიფოს პასუხისმგებლობა ყოველთვის არის ბუნებრივი, ესევე როგორც მშობლის პასუხისმგებლობა არის, ისევე როგორც ყველა ჩვენთაგანის პასუხისმგებლობაც არის. მე მიჭირს ისეთ ამ სპეცოპერაციის თუ კონკრეტულად შეფასება, იმიტომ რომ მართლაც ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ჩვენთვის ესეთ მოსაწონქო ევროპულ ქვეყნებში, ამერიკაზე რო არაფერი ვთქვათ, მსგავსი სპეცოპერაციები ძალიან ხშირად ხდება და დახურვებიც ხდება კლუბების, ну დროებით რა საკვირველია, იქ დილერების დაჭერაც და ასევე ზოგ შემთხვევაში მომხმარებლებისაც გააჩნია თქვათ ის რა სად გადის, რა კრიმინალურ სივრცეში არის. აქედან გამომდინარე, ხა რამდენად იყო ეს საჭირო, არ იყო საჭირო, მაგრამ ერთი მომენტია, მანამდე ყველამ გავიგეთ, რომ უამრავი ბავშვი დაიღუპა, ხო, ახალგაზრდა 20-21 წლის ადამიანები, მათ შორის
ზოგი ებრძვის კიდევ სიკვდილს, რეანიმაციაში მოხვდა ბევრი, თქოთ, ზოგი სუნთქვაზე, ხელოვნურ სუნთქვაზე იყო გადაყვანილი და ესეთ შემთხვევაში ალბათ აქვთ ამის უფლება, რომ რაღაც ის ადგილი, სადაც არის ეჭვი ან ვარაუდი, რომ მსგავსი რამე ხდება, რომ იქ შევიდეს და თქოთ რაღაცა წესრიგი დაამყაროს. მე ამაში ვერ ჩავერეოდი და არ მგონია, რომ ამით კლუბური ცხოვრება საქართველოში მორჩება, ალბათ ის გაგრძელდება ჩვეულებრივ, უბრალოდ თქოთ შესაძლებელია მეტი კონტროლი ან მეტი მონიტორი იყოს საჭირო და მონიტორინგი ამ სფეროსი. ზოგადად არც კი ვიცით, ეს არის ერთ-ერთი ისეთი თემა, რომელსაც მე პასუხი არ მაქვს და მე კი არა, კაცობრიობამაც არ აქვს პასუხი, იმიტომ რომ რა ჯობია ამ დროს. ფაქტია, რომ იმ ქვეყნებში, სადაც თქვათ არ არის, რომ არ ვიტყოდი, რომ უკეთესი მდგომარეობა, იმიტომ რომ კაცობრიობა დამარცხდა ამ სენის წინააღმდეგ, ნარკომანის წინააღმდეგ. მე მიმუშავია ისრაელში, ნამყოფი ვარ ბევრ ქვეყანაში და ვიცი მათი ასე ვთქვათ, სასოწარკვეთილებამდე მისული მდგომარეობა, თუმცა აი ესეთნაირად გადაწყვიტეს, რომ მიუშვან და აღრიცხული იყვნენ ეს ადამიანები, რომ უფრო მაადვილად ექვემდებარებოდნენ ისინი კონტროლს. ჩვენთანაც არის ახლა ზიანის შემცირების ეს მეტადონის პროგრამა და ბევრი სხვა ტიპის პროგრამებიც არის, იგივე სუბოქსინის პროგრამა არის, რომელიც ბევრ ადამიანს მოუსწროდა, ვთქვათ, შესაძლებელია ბევრი პოზიტივიც მოხდა ამით, მაგრამ არ არის აბსოლუტურად სარეაბილიტაციო ცენტრები, სად უნდა მოხდეს ეს ადამიანი, არავინ არ იცის, არ არის საერთოდ არ არის პრევენცია, არავინ არ ფიქრობს იმაზე, როგორ ვასწავლოთ ბავშვებს, რომ თქვან არა. აი ეს არას თქმა არის თავისუფლების უმაღლესი გამოხატულება, როცა შენ შეგიძლია თქვა არა იქ, სადაც ფლის საჭირო. დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო მარინა, ისიც საინტერესო თქვენთან საუბარი რა და ძალიან რთული დასრულება, თუმცა ჩვენი საერთო დრო ამოიწურა. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ სტუმრად ყავდა ქალბატონი მარინა კაჭარავა, ფსიქოლოგი და ჩვენ დღევანდელ პრობლემებზე ვსაუბრობდით. გრძელდება გადაცემა, სიუჟეტი უნდა შევაგთავაზოთ ახლა, გამოფენა კოლექციონერი, ასე ქვია ბაია გალერეისა და სილკ ფაქტორის ერთობლივ პროექტს, რომელიც მე-20 საუკუნის ქართული ხელოვნების უნიკალურ ნიმუშებს მოიცავს. ექსპოზიციის შესახებ უფრო ვრცლად ჩვენი ჟურნალისტი ია დინაშვილი გიამბობთ. დროებით. გამოფენა კოლექციონერი არის შედეგი ჩვენი გალერეის მუშაობის, ერთ-ერთი მიმართულების. ბაია გალერეა გარდა თანამედროვე ხელოვნებისა მუშაობს ასევე კულტურული მემკვიდრეობის შესწავლაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რადგანაც საქართველოს კოლექციებში, კერძო კოლექციებში არის ძალიან ბევრი ნიმუში ქართული ხელოვნების, რომელიც არის აბსოლუტურად შეუსწავლელი და აუცილებელი ამ ნიმუშების კვლევა, აღმოჩენა, შესწავლა, კატალოგიზაცია, რადგანაც ამ ნიმუშების გარეშე ჩვენ ფაქტობრივად ვერ ვადგენთ ქართული ხელოვნების განვითარების მთლიან პროცესს. ამ პროცესის გათვალისწინებით ჩვენი გალერეა უკვე 20 წელზე მეტია იკვლევს საქართველოს და უცხოეთში კერძო კოლექციებს, სადაც არის ქართული ხელოვნების ნიმუშები, ან საქართველოსთან დაკავშირებული მხატვრების ნამუშევრები. და გალერეაში არსებობს მონაცემთა ბაზა, სადაც თითქმის 3000-ზე მეტი ნიმუში არის შეტანილი. გამოვეცით კატალოგები და პერიოდულად, როდესაც ეს მასალა უკვე გროვდება, ჩვენ ვაკეთებთ გამოფენებს, რადგანაც ჩვენ გვინდა, რომ კერძო კოლექციის ფარგლებში დაცული ნამუშევრები იხილოს დამთვალიერებლება. სწორედ ამ ეტაპზე ჩვენს მონაცემთა ბაზაში უკვე აღმოჩნდა იმდენი ნამუშევარი, რომ ჩვენ შევძელით ამ გამოფენას გაკეთება და მე მინდა მადლობა გადაუხადო სილკ ფაქტორის სტუდიოს, რომელმაც დაგვითმო დარბაზი და ძალიან დაგვეხმარა ამ გამოფენის მოწყობაში და განხორციელებაში. 80-მდე კერძო კოლექცია არის აქ წარმოდგენილი, 120 ნამუშევარია გამოფენილი და ჩვენ ცალ-ცალკე გვაქვს შეგროვებული ინფორმაცია აი ამ ნიმუშების შესახებ.
თითქმის მთელი მე-20 საუკუნის მანძილზე ის ძირითადი ნიმუშები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ხელოვნებისთვის, აქ არის გამოფენილი. ლადო გუდიაშვილი, დავით კაკაბაძე, ელენე ახვლედიანი, შალვა ქიქოძე, პეტრე ოცხელი, ვალერიან სიდამონელისთავი, ვასილ შუხაევი, ირაკლი ფარჯიანი, მერაბ აბრამიშვილი, გაიანე ხაჩატრიანი, ალბერტ დილბარიანი, პეტრე ბლოტკინი. ანუ ის მხატვრები, რომლებმაც შექმნეს ქართული ხელოვნება. აქ არის რარიტეტული ნიმუშები, აი ისეთი ნიმუშები, რომლებიც თავისი სტატუსით მუზეუმის ნამუშევრებისაც შეგვიძლია შევადაროთ, როგორც არის მაგალითად სერგო ქობულაძის ოპერის ფარდის ესკიზი. ჩვენთვის ცნობილია, რომ ოპერის ფარდა დაიწვა, მთლიანად განადგურდა, ფარდა, რომელიც თავისი ხელით მოხატა სერგო ქობულაძემ. ელენე ახვლედიანის თითქმის 12-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი სხვადასხვა პერიოდში შესრულებული, მათ შორის ზამთარი, რომელიც ელენემ 1921 წელს შეასრულა პარიზში და პარიზიდან დაბრუნების შემდეგ აჩუქა თავის ნათესავს. არის ასევე ძალიან საინტერესო მხატვარი ვალერიან სიდამონელისთავი, რომელიც ითვლება მე-20 საუკუნის დასაწყისით ერთ-ერთ უდიდეს მოდერნის მხატვარად საქართველოში. მისი თითქმის 400-მდე ნამუშევარი ინახება საქართველოს მუზეუმებში და ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა და მე ვიტყოდი, რომ დიდი ბედნიერება, რომ გვემუშავა ამ მხატვრის კერძო კოლექციაზე, რომელიც შედგება 400 ნამუშევრიდან. მინდა აღნიშნო ვასილ შუხაევის ერთი ნამუშევარი, ციხის ჯვარი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და ეს უკვე იმ კონტაქტებზე მიგვანიშნებს, რომელიც ჩანს აი ამ გამოფენაზე, რადგანაც ციხის ჯვარში ეს მხატვარი მუშაობდა ელენე ახვლედიანთან ერთად, ეს იყო საგანგებო გასვლები ქალაქ გარეთ, სადაც ელენე ახვლედიანთან ერთად მიდიოდნენ ბევრი სხვა მხატვარი და ხელოვნების მოღვაწე, მათ შორის რიხტერის ნეიჰაუზი, რომელიც იქ მართავდა კონცერტებს, თან მიქონდათ პიანინო და აი ერთ-ერთი პეიზაჟი აქ არის ვასილ შუხაევის წარმოდგენილი. ამ გამოფენებს ძალიან დიდი დატვირთვა აქვს. ერთი მხრივ ეს არის აღმოჩენა, მე როგორც ვთქვი, იმიტომ რომ სრულიად უცნობი ნამუშევრები, ცნობილი მხატვრების არის წარმოდგენილი და ეს არის ერთად შეკრებილი. მეორე მხრივ ამას აქვს საგანმანათლებლო და შემეცნებითი მნიშვნელობა, რადგანაც გვაცნობს ამა თუ იმ მხატვრის შემოქმედების ფარულ მხარეებს. როგორ არიან ეს მხატვრები ერთმანეთთან დაკავშირებული, რა გავლენას განიცდიდნენ ერთმანეთს, აი საუკუნის დასაწყისიდან მე-20 საუკუნის ბოლომდე ამ პატარა გამოფენაზეც კი ჩვენ შეგვიძლია ეს კვალი დავინახოთ. და რასაკვირველია ხელოვნების ნიმუშები, რომელიც გამოირჩევიან ძალიან დიდი ოსტატობით, ისინი გარკვეულწილად გემოვნების ჩამოყალიბებაზე, რა თქმა უნდა, მოქმედებენ. ასევე აი ამ გამოფენაზე ჩვენ ვიწყებთ ახალი პროექტის განხორციელებას, რომელზედაც ჩვენი გალერეა დიდი ხანია მუშაობს, კერძოდ ქართველი მხატვრების ნამუშევრების ფასის დადგენა. საინტერესოა ეს გამოფენა ფასისა და რეიტინგის განსაზღვრის თვალსაზრისითაც, აი ვთქვათ, რომელი ნამუშევარია ამ გამოფენაზე ყველაზე უფრო მაღალი ფასის, რომელი ნამუშევრის ფასის ინდექსი შეიცვალა. წლების განმავლობაში შემიძლია მერაბ აბრამიშვილის მიხედვით კიდევაც განსაზღვროთ, ვთქვათ, აი 95 წელს ნამუშევარი რა ფასად იყო გაყიდული, ეხლა რა ფასად იყიდება, რა როლი შეასრულა ამ პროცესში ჩვენმა გალერეამ, რომელმაც წარადგინა მერაბ აბრამიშვილის სოტყის აუქციონზე და ზოგადად როგორ მუშაობს საგალერეო ბიზნესი საქართველოში. ანუ ერთი გამოფენა უამრავ საინტერესო კითხვას პასუხობს და მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე ხშირად აი ასეთი ტიპის გამოფენების მონაცვლეობა და მომზადება დაინტერესებულ დამთვალიერებელს აი ამ კითხვებზე პასუხს აძლევს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა. რუსკა რატომ? ბოდის გიხდით. შემოგვიერთდა გიორგი სამბახიძე საკალათბურთო.
სპორტზე ასეთი დამოკიდებულება გაქვს რუსკა? კეთილი არა, დაგეხმარები. შეიშვილის ისტორიას რო ყვებოდი იმის გამოძახილი იყო. ეს ეთერს მი. ხო, ბოდიშს ვიხდი ჩვენს ტელემაყურებელთან გიორგი ზაბახიძე შემოგვიერთდა საკალათბურთო სუპერლიგის და ასაკობრივი ლიგების. მე ბოდიშს გიხდით, თქვენ ჩვენთან ერთად იცინოდით და ამიტომ არ გაგიკვირდებათ. სუპერლიგის და ასაკობრივი ლიგების აღმასრულებელი დირექტორი მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით და დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ესე იგი, საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაციისა და ამერიკის ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის ერთობლივი ორგანიზებით მესამედ ტარდება უკვე ჯუნიორ NBA-სა და საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაციის ეს ერთობლივი ლიგა, ხო? დიახ, მესამედელ ტარდება, საკმაოდ ძლიერი აღმოჩნდა ქართული რეალობისთვის ეს პროექტი. მე ვგულისხმობ სიძლიერეს, რომ საქართველოში ბავშვები ყოველწლიურად უფრო მეტი და მეტი რაოდენობით ერთვებიან კალათბურთში, ну ზოგადად სპორტში, მაგრამ ჯუნიორ NBA მოგცა საშუალება, რომ რეგიონებში უშუალოდ ჩაგვეტარებინა ეს ღონისძიებები. ანუ მარტო თბილისში არ ტარდება, ყველა მთელ საქართველოში ტარდება და ეს ასე კი არის 11-12 წლის ბავშვები. მხოლოდ ბიჭები არიან თუ გოგონებიც? არა, გოგონებიც გვაძლევს ეს საშუალებას, რომ ერთად ითამაშოს გოგონებმაც და ბიჭებმაც, რომელიც მომავალში უკვე ხდებიან, რა თქმა უნდა, შემდეგი ასაკობრივი ლიგების მონაწილეები. ეს არის დაწყება და ზუსტად დღევანდელი რეალობა და პრობლემა რაცაა საქართველოში, უფრო მეტი ბავშვია ჩვენთვის თავარი მიზანი, რომ ჩაერთოს სპორტში, ჯანსაღ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა, ეს არის პრევენცია იმ პრობლემების, რაც საქართველოს აწუხებს, ეს არის, რა თქმა უნდა, ის ქუჩა, ნარკომანია და სხვა, ესე ვთქვათ, ცუდი. მესალმებით თქვენს წამოწყებას, ძალიან კარგი. 30 გუნდი იღებს მონაწილეობას, ხო? 30 ეს უკვე დასკვნით ეტაპზე. რეალურ დღესდღეობით 80 გუნდმა მიიღო მონაწილეობა მთელი საქართველოს მასშტაბით. თითო გუნდს მინიმუმ 15 მოთამაშე ყავს. უკაცრავად, ეს არის პროფესიონალური გუნდები უკვე, ხო? არა, ეს არის საჯარო სკოლები, ანუ საჯარო სკოლებში არსებული, ესე ვთქვათ, შეიძლება მოყვარულები. შემდგარი გუნდები უკვე. ყავდეს გუნდი, ან თვითონ სკოლას ყავდეს რაღაც ღონისძიებებში იღებს მონაწილეობას გუნდი. აქ საინტერესო არის და ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, თემა, რაც აი ამ ბავშვებს აინტერესებს, ეს არის, რომ NBA-ის მაისურებს უკვე დასკვნით ეტაპზე ჩუქნით და თითო გუნდს, აი მაგალითად ქუთაისის Golden State არის ესეთი გუნდი, რომელიც გახდა წინა წელს ჩემპიონი. უпроსად წინა წელს Chicago Bulls-ი გახდა. ზაზას აკადემიის გუნდი. პირველზე კიდე იყო Golden State, რომელიც ქუთაისის გუნდი იყო. შესაბამისი კლუბის მაისურს იღებს, რა თქმა უნდა, დღეს 2 საათზე ოლიმპიურ სასახლეში იქნება კენჭისყრა, სადაც უკვე მოთამაშეებს გუნდებს უпроსად გუნდის სახელები, NBA-ის სახელები უკვე მიენიჭება და შესაბამისი მაისურებით და შორტებით. ეს თამაშები სად ჩატარდება? ეს როგორც გითხარით, ყველა რეგიონში, ქუთაისი, ბათუმი, გორი, კასპში, უბრალოდ ანუ კახეთში, თელავში, ანუ არა მხოლოდ თბილისში არ ზურგეთში, აბსოლუტურად ყველგან. კი, ზუსტად ამ პროექტმა მოიტანა ის, რომ მარტო საქართველოს ჯუნიორ NBA ზოგადად ტარდება რომელიმე კლუბის, ესე ვთქვათ, შიდა ბაზაზე, სადაც ბევრი ბავშვები თუ ყავს ამ კლუბს, შიდა ჩემპიონატს უწყობენ. ჩვენ საქართველოს ამერიკის საელჩოსთან ერთად ეს პროექტი რო წამოვიწყეთ, ჯუნიორ NBA-ში შევთავაზეთ, პირველი პრეცედენტი იყო სხვათა შორის, მთელ ევროპაში ჩვენ შევთავაზეთ მთელი საქართველოს მასშტაბით ჩემპიონატის სტატუსი მიენიჭებინა. ნუ ქართველებს გვიყვარს ნოვატორობა, რაღაც ახალი შეთავაზება, მაგრამ შესრულებაში პრობლემები გვაქვს. მაგრამ ამ მომენტში ჩვენ შევასრულეთ ის დავალება და ის ახალი, ესე ვთქვათ, სისტემა განვახორციელეთ, რომელმაც სხვათა შორის ევროპაში პირველივე წელს პირველ ადგილზე გავედით შეფასებაში. NBA-ის საკალათბურთო ასოციაციამ უკვე ლონდონში მიგვიწია, სადაც ჩვენ გავაცანით ჩვენი ეს ახალი სისტემა. მეორე სეზონზე უკვე ასევე ევროპაში საუკეთესოდ დავსახელდით, ეს არის როგორც ლოკაციების არჩევით, როგორც დამატებითი, ესე ვთქვათ, რაღაც რებრენდინგი გავუკეთეთ თვითონ ჩვენ NBA-ის, ეს იყო ბავშვების მაისურებში. წარმოიდგინეთ, აი მე როგორც ახლა მაისური, მაგრამ ესეთი მაისურებით, ესე ვთქვათ, ჯილდოვდებოდნენ ბავშვები, მაგრამ ჩვენ შევცვალეთ საკალათბურთო მაისურის, ესე ვთქვათ, დიზაინი შევთავაზეთ,
ამაშიც გავიმარჯვეთ, ვებსაიტი, რომელიც განსხვავებული იყო უბრალოდ ესე ვთქვათ ბავშვებისთვის მონაცემები, აი ფოტოსურათები იდებოდა, ჩვენ უკვე როგორც სუპერლიგას და ეროვნულ ჩემპიონატებს და უფრო მაღალი რანგის ჩემპიონატებს შეესაბამება სატურნირო ცხრილების სტატისტიკური რაც საშუალებაც გვაძლევს ამ ასაკში, ისიც ესე ვთქვათ განვახორციელეთ და წელს ველოდებით უпростоრად წელს მეორე უკვე საშუალება მოგვცა NBA-მ, რომ მეორე ლიგა ჩამოგვეყალებინა, იმიტომ რომ რაოდენობა უფრო ბევრი არის ბავშვების. პირველ წელთან შედარებით როგორია სტატისტიკა? რა თქმა უნდა, პირველ წელს იყო 35 გუნდი, მეორე წელს 65 გუნდი, 63, წელს უკვე 80, კი. რაც მთავარია, ამაში ერთვებიან ბავშვები და გოგოები, ბიჭები, რა თქმა უნდა. ბატონ გიორგი, წეგან ახსენეთ კენჭისყრა და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, გარკვეული საზეიმო ელფერი ექნება ამ კენჭისყრას და ამის შესახებაც რომ გითხრათ, მე როგორც ვიცი, არაერთი სტუმარი იქნება მოწვეული, მათ შორის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. რა თქმა უნდა, ამაშიც გავაკეთეთ ესე რომ ვთქვათ ახალი ამ NBA ჯუნიორისთვის. რა სიხარულია ბავშვებისთვის. მაქსიმალურად ცნობილი ადამიანები და ის ოდიშტაინ ჩინოვნიკების პატიჟებთ, ვისაც გვინდა რომ დავანახოთ, რომ ეს მიმართულება სწორია და არა მარტო კალათბურთში. კულტურისა და სპორტის სამინისტროდან ალბათ ყველაზე ბევრი სტუმარი უნდა გყავდეთ. და ყოველთვის იქნება ამერიკის საელჩო, ვინც ამ ყველაფერში გვერდში დაგვიდა. პირველი პროექტი დაფინანსდა ამერიკის საელჩოს მეშვეობით და საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაციის მეშვეობით. მეორე პროექტი უკვე, რა თქმა უნდა, კალათბურთის ფედერაცია სპორტის სამინისტრო გვერდში ედგა. მეორე პროექტი უკვე თვითონ ჯუნიორ NBA-მ რახან გამარჯვებულები ვართ ევროპაში და ერთ-ერთი საუკეთესო ნოვატორები ამ სისტემაში, თვითონ ჯუნიორ NBA-მ დააფინანსა წლევანდელი პროექტიც. მინდა რომ მასშტაბები გულშემატკივარმა და ზოგადად ვინც გვიყურებს ახლა მიხვდეს აი 450 ფორმას NBA-ის ფორმას ჩუქნიან ბავშვებს თვითონ ჯუნიორ NBA ლიგა ბურთებს და ჩვენ აქ უკვე უზრუნველყოფთ როგორც გახსნის ესე ვთქვათ კენჭისყრას ასევე თვითონ საჯევის საჯდიონის მომსახურებას დარბაზების ლოკაციებს და ფინალურ ეტაპს სადაც როგორც NBA-ში ბეჭდებს ჩუქნიან ბავშვებს ესე ვთქვათ NBA-ში არ არის მედლები ბეჭდები არის და NBA-ში შესაბამისი თასი. აი NBA-ში ბატონ გიორგი საინტერესოა, აი სოფლიოს მასშტაბით მე თუ სწორად მოვიძიე ინფორმაცია 34 ქვეყანა ერთიანდება და აი საერთო ჯამში თქვა 8 მილიონამდე ბავშვია ჩართული ამ პროექტში. და მეკითხა რა რაოდენობის ალბათ უამრავი. კი. და 5 დღის წინ ჩამოვიდა უკვე ბავშვები ყავდა გაშვებული სლოვენიაში. ანუ ეს კონტაქტებიც ბუნებრივია დგება მათ შორის, ხო? ვინც არის ამ პროექტში ჩართული და ესეც მნიშვნელოვანია. ეს ერთ ქსელშია ეს ვებსაიტიც, მაგრამ უბრალოდ ყველა ანუ ქვეყანა სახელმწიფოს თავისი ესე ვთქვათ გვერდია კიდე დამატებით, პლუს ამას 3 მოთამაშე, 1 გოგონა, 2 ბიჭი წავიდა სლოვენიაში, სადაც მიიღეს მონაწილეობა ევროპის აი ამ ყველა ბავშვების საუკეთესო მოთამაშეებში, მონაწილეობა, სადაც გაკეთდება ევროპის ნაკრები და მსოფლიო ჯუნიორ ჩემპიონატზე გაემგზავრება. არის ეს ერთგვარი დაკვირვება ამ ბავშვებზე? რა თქმა უნდა, დაკვირვებაც არის, უფრო მოტივაციის გაზრდა არის იმ პანჯრების რაც მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენი ბავშვი, აი ამ ასაკიდან უკვე ბავშვს საშუალება ჰქონდეს გაიცნოს უცხოელი, იმიტომ რომ პრაქტიკა ზოგადად თამაშები და ზოგადად აი ეს გაცვლა და ახალი ვარჯიშები, კალათბურთი ძალიან ისეთ სპეციფიკური სპორტი არის, როგორც ყველა, მაგრამ ყოველ დღე, ყოველ ერთ კვირაში, ესე ვთქვათ, ახალი წესები ინერგება, ახალი მიმართულებები, ძალიან სწრაფი სპორტის სახეობა არის, ძალიან კონტაქტური არის და ეს ყველაფერი უკვე აძლევს ბავშვებს საშუალებას, მწვრთნელებს, რომ უფრო მალე აითვისონ ის ახალი წესები და ეს ყველაფერი რაც ვთქვი და შემდგომი განვითარებისთვის ხელი შეუწყოს. რაც მთავარია ჯანსაღი ცხოვრების წესი. ყველაზე მთავარი და მოუწოდებ ყველას ფესტივალები საქართველოში უფრო ბევრი ჩავატაროთ, უფრო მეტი აქცენტი გავაკეთოთ სპორტზე, როგორც სოციალური პროექტი დაარქვას ვიღაცამ თუ გინდათ, იგივე შსს სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროსთვის სპორტში უფრო მეტი აქტივობა და სპორტში უფრო მეტი ფინანსების მოზიდვა მოგცემს საშუალებას, რომ აი ამ მიმართულებაში შსს და
ჯანდაცვას უფრო პრევენცია გაუკეთო და უფრო ნაკლები პრობლემები ქონდეთ. და იქნებ თავიდან ავიცილოთ ის შედეგები, რაც დღეებში ვნახეთ ჩვენ საზოგადოებაში. სპორტი და მე დავამატებდი კულტურა და განათლება. ეს სულაც მოგცემს როგორც ერთს და ქვეყანას. დიდი მადლობა, შევახსენოთ ტელემაყურებელს. გიორგი ზაბახიძე იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, საკალათბურთო სუპერლიგისა და ასაკობრივი ლიგების აღმასრულებელი დირექტორი. გრძელდება გადაცემა, ახლა სპორტზე ვსაუბრობდით და არანაკლებ საინტერესო თემით სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით ჩვენ განათლების სისტემაში დაგეგმილ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ცვლილებებზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად, ასე რომ დაგველოდეთ, მცირე ტიხრის შემდეგ შემოგიერთდებით, დაგველოდეთ. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. ჩვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში, თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა. მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიჰყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მორიგ სტუმრებთან ერთად შემოგვერთდა ქალბატონი ლია გიგაური, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე და ქალბატონი მარინა უშვერიძე, სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობა დირექტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობთ, გიხარია რომ გვესტუმრეთ, საინტერესო და მართლაც აქტუალურ მნიშვნელოვან საკითხზე გვიწევს საუბარი. ესე იგი, სამოქალაქო განათლების საგნის სწავლება ძლიერდება სკოლებში. რა სახით გაძლიერდება? და როდიდან? მივესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოჭერით თქვენ ახლა, მართლაც ძლიერდება და ფართოვდება სამოქალაქო განათლების შინაარსი. მოგხსენებათ, მოქმედი ეროვნული სასწავლო გეგმით სამოქალაქო განათლება ისწავლებოდა მე-9 და მე-10 კლასში და ეთმობოდა 2 საათი და ჩვენ უკვე ახალ სასწავლო გეგმაში და ახალ ბადეში ვცვლით სამოქალაქო განათლების დატვირთვას, ეს იქნება უწყვეტი ციკლი და საბაზო საფეხურზე ის დაიწყება მე-7 კლასიდან, რა თქმა უნდა მე-7, მე-8, მე-9 კლასებში ისწავლება და შემდეგ უკვე საშუალო საფეხურზეც გადავა ეს საგანი. ეცვლება სახელით და სამოქალაქო განათლების ნაცვლად ამ საქმეს დაერქმევა მოქალაქეობა. მოგეხსენებათ, სამოქალაქო განათლება იმსახურებოდა როგორც აღზრდის, ასევე განათლების საკითხებს და მისი ძირითადი მიზანი იყო სახელმწიფოს არსის და მნიშვნელობის გაცნობიერება ბავშვებში, ასევე მოქალაქის უფლებების და ვალდებულებების გაცნობიერება როგორც სახელმწიფოს წინაშე, ასევე საზოგადოების წინაშე, საკუთარი თავის წინაშე. მოქალაქეობა ფართოვდება, ამ საკითხებს რა თქმა უნდა მოიცავს სამოქალაქო განათლების საკითხებს, ანუ სახელმწიფოს არსის გაცნობიერების საკითხებს, დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის პროცესების გაცნობიერებას, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი მიეღწევა დემოკრატიულ ქვეყანაში სახელმწიფოში მოქალაქის უფლებებს, ასევე იმ უნარჩვევებს, რომელიც ჭირდება მოქალაქეს და ღირებულებებს, რომელიც საჭიროა ყველა წევრისათვის იმ საზოგადოების, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ ის არის დემოკრატიული საზოგადოება. შესაბამისად, მე-8, მე-9 და კლასებში უფრო გაძლიერდება მოქალაქის პასუხისმგებლობები, მაგრამ უნარჩვევებთან მიმართებაში მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება კონფლიქტების მართვა, ეს იქნება სამეწარმეო უნარების გაცნობიერება, უსაფრთხოების დაცვა, სახელმწიფოზე ზრუნვის კომპონენტი მოდის წინ, რომელიც აქამდე არ იყო. კულტურული მრავალფეროვნების გაცნობიერება, ეკოლოგიური საკითხები წამოვა წინ და რაც მთავარია ურთიერთობების და კომუნიკაციების ფორმები, როგორი უნდა იყოს უკონფლიქტო, როგორ მართოთ საზოგადოებაში პროცესები ისე, რომ სასარგებლო იყოს ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. კეთილი. ქალბატონ მარინა, საინტერესოა თქვენი აზრიც, ზოგადად პროექტთან დაკავშირებით, რომ უთხრათ ტელემაყურებელს, რომ უფრო მეტი წარმოდგენა შეექმნას, თქვათ, ამ პროექტზე და სასწავლო სისტემაში დანერგვაზე და ასევე საინტერესოა, რუსკამ კი გააჟღერა ეს შეკითხვა, მაგრამ მე კიდევ გავიმეორებ, კადრები საინტერესოა, პროფესიულად ხდება თუ არა პედაგოგების გადამზადება და აი აქ რამდენად გვაქვს თქვათ სახარბიელო სიტუაცია ან მერტ მარკნას, მაგრამ იქნებ პირიქით არის. კი ბატონო, ძალიან აქტუალური კითხვა. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. თქვენი ტელევიზია ყოველთვის ამ საჭირო თემას დიდ ყურადღებას უთმობს და ამისთვის მინდა გამოვხატო ჩემი ძალიან დადებითი დამოკიდებულება. დიდი მადლობა. რაც შეეხება თავად იმ სასიკეთო ცვლილებებს, რომელიც ამ საგნის სწავლებამ განიცადა საქართველოში. როგორც ქალბატონმა ლიამ აღნიშნა, მე-9 და მე-10 კლასებში ისწავლება. ეს არის დაახლოებით 10 წელია, რაც ისწავლება, მაგრამ განსაკუთრებით საყვარელი და საინტერესო საგანი მოსწავლებისთვის მას შემდეგ გახდა ეს საგანი, რაც ჩვენ გადავედით პროექტულ სწავლებაზე დავიწყეთ დიდი აქცენტის გაკეთება. ეს განათლების სამინისტროს პრიორიტეტიც გახლავთ, რა თქმა უნდა, და აი ამ ახალ საგანში უკვე მოქალაქეობაში პროექტულ სწავლებაზე დიდი აქცენტი იქნება და ასევე ჩვენ USAID-ის მიერ დაფინანსებული პროგრამის ფარგლებში ვცდილობთ, რომ მოსწავლეები სასარგებლო პროექტებს შეუწყოთ ხელი. აი ეს არის, რაც ხდის საგანს ძალიან საინტერესოს მოსწავლეებისათვის. თქვენ ახსენეთ თანატოლთა შორის ჩაგვრის პრობლემა. რაც ბოლო დროს განსაკუთრებულად გამოაშკარა და განსაკუთრებით დამძიმდა ეს პრობლემა და მთელი საზოგადოება ბჭობს იმის შესახებ, რომ რამ უნდა გავაკეთოთ ამის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა მოსწავლეების გარეშე ჩვენ ამის წინააღმდეგ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. სწორედ მოსწავლეები სამოქალაქო განათლების კლუბებში ირჩევენ ამ თემას, იწყებენ კვლევას ამ თემის ირგვლივ, რომ რა ითვლება
ეგრეთ წოდებული ბულინგით, ანუ ჩაგვრისა და ძალადობის გამოხატულებად, ხო? ამას აქვს თავისი მახასიათებლები. ამად ითვლება, როდესაც ეს არის მიზანმიმართული ამოჩემებული სუბიექტის მიმართ და როდესაც მას აქვს განმეორებითი ხასიათი. ერთხელ კი არ მოხდა მაგალითად, არამედ განმეორებითი ხასიათი, ეს არის ბულინგი, ხო? როგორ შეიძლება ამას ვებრძოლოთ? ამაზე მიდის ჯაბას, მიდის ფსიქოლოგთან საუბრები, სხვადასხვა თემის ექსპერტებთან საუბრები და შემდეგ შემსწრეების ინსტიტუტზე ხდება დიდი აქცენტის გაკეთება, იმიტომ რომ შემსწრეები არიან ყოველთვის უმრავლესობაში. ანუ არსებობს ჩაგვრელი, არსებობს ჩაგრული, ეგრეთ წოდებული. კარგია რომ ბავშვებიც ღებულობენ მონაწილეობას. ეს არის საოცრებელი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე მათგან მოგვიდა ასეთი უკავშირი, რომ მას შემდეგ რაც ჩვენ გავაცნობიერეთ, რამდენად შეიძლება ტრაგიკულ შედეგებამდე მიიყვანოს ჩაგვრამ ჩვენი თანატოლი ან ნებისმიერი ჩვენგანი, ჩვენ უკვე ვხედავთ აქ ჩვენს როლს, რომ ჩვენ თვითონ მას გვერდზე დავუდგეთ, ჩაგვრელს ეს არ მოუწონოთ, იმიტომ რომ თუ კი საზოგადოება არ წაახალისებს, ასეთი ამბები აუცილებლად შემჩნდება. რაც შეეხება პედაგოგებს, რაც შეეხება პედაგოგები, ძირითადად ისტორიის პედაგოგები ასწავლიან სოციალურ მეცნიერებებში, ჯგუფის საზოგადოებრივ მეცნიერებებში, ჯგუფის საგანი გახლავთ სამოქალაქო განათლება და ჩვენი პროექტების ფარგლებში 1000-ზე მეტ სკოლასთან ვიმუშავეთ უკვე USAID-ის დახმარებით და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დიდი ხელშეწყობით და პედაგოგების გადამზადება მიმდინარეობს მუდმივ რეჟიმში. აი ახლაც სტარდება პედაგოგების ტრენინგები. ქალტონოლია ახსენა სკოლათა რაოდენობა, თუმცა ის საინტერესოა თქვენ დაგისვამთ, პრინციპში ორივესგან საინტერესოა ამ შეკითხვაზე პასუხის მოსმენა. სკოლები, სადაც უკვე ხორციელდება ეს პროექტი, როგორ ხდება, თქვათ, მათი შერჩევა, იმიტომ რომ მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ეს მთელ საქართველოს არ მოიცავს. აი ამაზე რა სიტყვით და თუ არის, თქვათ, თქვენს გეგმაში, რომ საბოლოო ჯამში მოიცვას ქვეყნის მასშტაბით ყველა სკოლა და არ იყოს, თქვათ, გამონაკლისი. დიახ, რა თქმა უნდა, ყველა სკოლა უნდა მოიცოს და განსაკუთრებით ის სკოლები, სადაც სამოქალაქო განათლება ისწავლება. მოგეხსენებათ, საქართველოში დღეს ფუნქციონირებს 2084 სკოლა, მაგრამ ყველა მათგანი არ არის სრული ზოგადი განათლების მიმცემი, იმიტომ რომ მხოლოდ სავალდებულო განათლების საფეხურზე ან დაწყებითი განათლების საფეხურზე შეიძლება შეჩერდეს ამ სკოლის ფუნქციონირება და შემდეგ ეს ბავშვები განაგრძობენ სწავლას სხვა სკოლაში. შესაბამისად, იმ სკოლების უმრავლესობაში, სადაც სრული ზოგადი განათლება მიეცემათ მოსწავლეებს, ეს პროექტი შესულია 1100 სკოლა. ეტაპობრივად შევიდა, ჯერ 740 სკოლაში შევიდა, შემდგომში დაემატა დანარჩენი სკოლები, მაგრამ სხვა სკოლებში, სადაც არ არის მომავლის თაობა შესული, იქ ფუნქციონირებს სხვა ტიპის კლუბები. ანუ რომელიმე სკოლა რომ იყოს კლუბის გარეშე დარჩენილი, ასე არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არა მხოლოდ სამოქალაქო განათლების კლუბები, არამედ გახლავთ ეკო-კლუბები, სხვადასხვა მიმართულების სპორტული კლუბები და ასე შემდეგ, სადაც ის საჭირობროტო საკითხები, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, განსაკუთრებით ბულინგის და ძალადობის თემა, რომელიც ყველაზე უფრო აქტუალურია ბოლო პერიოდში, განიხილება სწორედ იმ კონტექსტში, რა მიმართულებითაც ეს კლუბები მუშაობს. ამასთანავე, რადგან საგანი ისწავლება, ეს იმას ნიშნავს, რომ საპროექტო სწავლებით უნდა ისწავლოთ ეს საგანი, არა მხოლოდ კლუბური საქმიანობის დროს, არამედ თვითონ საგნის ფორმალური განათლების კონტექსტში და სხვადასხვა პროექტებს ახორციელებენ და მოსწავლების ინტერესი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩართულობა. მე ვიცი, რომ ძალიან დიდი მოსწრება აქვთ და დამეთანხმებით თუ არა, იმდენად დიდი ინტერესი იწვევს ინტერესი, იმიტომ რომ თუ დააკვირდებით დღეს რომელი საგნები აინტერესებთ მოსწავლეებს, ის საგნები, რომელიც რეალურ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული და მათთვის ხელმისაწვდომი და ადვილად აღსაქმელია ის პრობლემა, რომელზეც ხდება აქცენტირება. თვითონ განუცდიათ ეს პრობლემები, ან იციან იმ საზოგადოებაში არსებული პრობლემების შესახებ და ხედავენ კავშირს. დღეს მოსწავლე თუ არ ხედავს კავშირს რეალურ ცხოვრებასთან, გადაცემული ინფორმაციის საჭიროებასთან, ინტერესი ყოველთვის ნაკლებია და მით უმეტეს, როდესაც უფლებებს ეხება საკითხი, როდესაც სახელმწიფოს სამშობლოს ეხება საკითხი, ეს მათთვის არის მტკივნეული, გარემოს გაუმჯობესებაც ასევე მნიშვნელოვანი პრობლემაა თითოეული მოსწავლისათვის და მოგეხსენებათ, რომ საკუთარ პიროვნებაში ჩაღრმავებაც, აი თუნდაც იგივე, როდესაც დაიწყო ეს მოძრაობა ძალადობის წინააღმდეგ, ბევრმა მოსწავლემ გააცნობიერა, რომ თურმე თავის დაუნებურად ის ყოფილა მოძალადე, ან არის ის ბულინგის მსხვერპლი, მაგრამ აქამდე გაცნობიერებული არ ქონდა. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული ასეთი პროექტი ეხმარება მოსწავლეებს არა მხოლოდ გარემოში მოახდინონ პრობლემების იდენტიფიკაცია, იზრუნონ მათ გადაჭრაზე, ჩართან სხვადასხვა მიკროსაზოგადოების წევრები, არამედ საკუთარ საქმიანობას თუ აქტივობებსაც დაუკვირდნენ და ის შეაფასონ, სწორი იყო თუ არა მათი ქცევა, თუნდაც იგივე სკოლის, სასკოლო საზოგადოების წინაშე. ქალტონო მარინა, ბოლო დროს და ქალტონლია, ალბათ რამდენიმე დღის წინ პრინციპში განვითარებულმა მოვლენებმა ყველა ჩვენგანი შეგვწრა და ეს იყო ყველასთვის
ალბათ კიდევ ერთხელ დაფიქრების, აღელვების, რაღაცა ანალიზის და განსჯის საბაბი, რომ რეალურად რა საზოგადოება ვართ ჩვენ და აი როდესაც ნებისმიერ პრობლემაზე ჩვენ საუბრობთ ხოლმე ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელ ადამიანთან მაინც საბოლოო ჯამში მივდივართ ერთ მთავარ და ფუნდამენტურ პრობლემამდე. ეს არის განათლების და აღზრდის პრობლემა. ამდენად ამ კუთხით მართლა ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად აი ასეთი საგნების შეტანა სასწავლო პროცესში თქვენი როგორც ამ სფეროში ჩართული ადამიანების შეფასება როგორია თქვათ მომავლის ხედვა და რამდენად აი ეს ყველაფერი აგვაცილებს იმ უკვე ასე ვთქვათ შედეგებს პროცესებს საშიშროებებს თუნდაც ვიმეორებ რის წინაშეც ჩვენ რამდენიმე დღის წინ მივიდექით და სულ არის ამაზე საუბარი რომ დაბალია სამოქალაქო კულტურა ჩვენში სახელმწიფოებრივი აზროვნება და ასე შემდეგ. ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი აქ არის რა ალტერნატივას თავაზობთ ჩვენ ახალგაზრდებს. სპორტული ინფრასტრუქტურა, სპორტის საქმიანობით დაკავება, ჯანსაღი ცხოვრების წესში ჩაბმა არის ზუსტად ის ალტერნატივა, რომელიც ფართოდ უნდა იყოს შეთავაზებული ახალგაზრდებისათვის. ძალიან ცოტა არის ასეთი ალტერნატივა ჩვენი ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ ფიზიკურად ბევრგან არ არის მოედნები, არ არის ეს მოედნები მოწყობილი სპორტის სხვადასხვა სახეობების, ანუ გაცილებით მეტი ჭირდება მოსახლეობას, ვიდრე ჩვენ ეს გვაქვს და მე ვიცი რომ განათლების სამინისტრო აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, მაგრამ სამოქალაქო განათლების ჭრილში ეს არის ერთ-ერთი ქვეთემა. მაგალითად, თბილისის ერთ-ერთი სკოლა, 46 საჯარო სკოლა აპირებს რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის გამართოს მარათონი უახლოეს კვირებში, კუსტბაზე, ესაუბრენ სხვადასხვა გამადვილებელი სასმელების მომწოდებლებს, რომ მათ უსასყიდლოდ შემოიტანონ ეს სასმელები, იქ არის კიდე იმაზე საუბარი, რომ ეგ ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა გაკეთდეს და შემდეგ ეს სოციალურად დაუცველ ჯგუფებს მოახმარონ და გამოდიან სხვადასხვა სკოლებიდან, სამოქალაქო კლუბებიდან მოსწავლეები, რომლებიც ამ მარათონში მიიღებენ მონაწილეობას. დარწმუნებულია, ბევრი მიბაძავს ასევე მას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი. აღზრდაში რა არის ჩადებული? მეორე, იმიტომ რომ ნარკოდამოკიდებულება მე ის თაობა ვარ 90-იანი წლების თაობა, როდესაც ძალიან იდგა დღის წესრიგში და უახლოესი უამრავი ადამიანი ჩვენ წაგვართვა ზუსტად ნარკოდამოკიდებულებამ. ანუ თაობის გარკვეული ნაწილი დაიკარგა ამის გამო და ეს ხდებოდა ჩემ თვალწინ, ჩემ ირგვლივ და ძალიან თვალსაჩინო იყო ნარკოტიკების მოძრაობა, ასე ვთქვათ. მაგრამ მე ყოველთვის მეუბნებოდენ, მე თვითონ გავიზარდა ექიმების ოჯახში და იმდენად ჩადებული იყო ეს, რომ არც ერთხელ არ უნდა გასინჯო, რომ ეს რას იწვევს შემდეგ, რომ რა ძნელია შემდეგ. ამ იმდენად ეს ჩადებული იყო აღზრდაში, რომ ხამის კლუბებში რა თქმა უნდა დავდიოდი და მიმაჩნია რომ ახალგაზრდას თუ აინტერესებს ხამის კლუბში უნდა იაროს, მაგრამ აღზრდაში მოცემული იყო ბევრი სხვა ალტერნატივები, თავისუფლების შეზღუდვას კი არ ჰქონია ადგილი, არამედ ჰქონდა ადგილი ისეთი აზროვნების განვითარებას, აი სამოქალაქო განათლება ზუსტად ამას აკეთებს, კრიტიკული ანალიტიკური აზროვნების განვითარებას უწყობს ხელს, დაანახებს სხვადასხვა ალტერნატივებს და აძლევს თავისუფალი არჩევანის საშუალებას. ეს ალტერნატივები უნდა ვიმუშაოთ, ზუსტად ეს არის ალტერნატიული სივრცეები. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ინფორმირებულობა გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ კონდეს რისკებთან დაკავშირებით ინფორმაცია და სწორი ინფორმაცია კონდეს და სწორად მიწოდებული, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ თუ ინფორმაციას იღებს გარედან, არასწორად იღებს ინფორმაციას, შეიძლება ნარკოტიკების რომანტიზება მოახდინონ ახალგაზრდებმა და ამიტომ რისკები უნდა კონდეს გაცნობიერებული და მეორეს მხრივ მე ქალბატონ მარინას ვეთანხმები და ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრეთ, მთელი სახელმწიფო სტრატეგიები აქეთ არის მიმართული დღეს უკვე რომ იყოს ის თავისუფალი დროის მენეჯმენტისათვის განკუთვნილი სხვა ალტერნატიული სივრცეები, რომელიც რა თქმა უნდა იქნება კულტურის სფეროდან, იმიტომ რომ ხელოვნებით დაკავება სწორედ უპირისპირდება მუსიკა, იქნება ეს ხატვა, იქნება თუ სხვადასხვა მიმართულებები უპირისპირდება ამ ქუჩაში გატარებული იმ დროს, რომელიც დროსაც შეიძლება არასწორი ინფორმაცია მიიღო და რაღაცა გარკვეულ ჯგუფს მიეკედლო, რომელმაც შეიძლება არასწორ გზაზე დაგაყენოს, ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს სპორტულ აქტივობებს და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრების. დიდი მადლობა. სამწუხაროდ გადაცემის ფორმატი არ გვაძლევს ამის შესაძლებლობას, თორემ უამრავი შეკითხვის დასმა შეიძლება რომ სამოქალაქო განათლებას უთმობთ. დიდი მადლობა. ჩვენ გიცხადებთ თანადგომას და ყველა იმ საინტერესო პროექტს, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის მომავალს და კეთილდღეობას ემსახურება,
გვერდში გიდგავართ და ჩვენ ყველაფერს გავაშუქებთ, ამ პირობას გაძლევთ აგერ პირდაპირ ეთერში. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. შევახსენებთ ტელემაყურებლებს, ქალბატონი ლია გიგაური, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე და მარინა უშვერიძე, სამოქალაქო განათლების პროგრამა მომავლის თაობის დირექტორი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო 15 მაისის დილის განთიადი, რომელსაც გიორგი მერაბაშვილი და რუსუდან გეჯაძე ერთად უწყობოდით. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ხვალამდე გემშვიდობებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ხვალამდე ნახვამდის.